გამარჯობათ მეგობრებო. დიდი მადლობა რომ ადევნებთ ჩვენ სახს თვალს. თქვენი ყოველივე ნახვა და ლაიქი ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. თუმცა 70% ჩვენს მაყურებელს ჯერ არ აქვს ჩვენი არქი გამოწერილი. ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა. გამოიწეროთ ჩვენი არქი, გააქტიუროთ ზარისღი ლაკი. ამით ჩვენ მოგცემთ საშუალებას რომ გავდვითარდეთ, თქვენ განახოთ კიდე უფრო მაგარი ბრძოლები, თქვენ კიდე არაფერს არ გამაზავთ. გამაზე. Წვილი 70 კილოგრამი, როგორც თქვი, ჩვენი დებუტანტები, ახალგაზრდა ლომები და პირველი მათგანი. ნადა! ციკლაური! Ასვამენ ახლა დაადებენ რომ დავიწყოთ ჩაწერა. თუ მეორესაც რომ გამოაცხადოს მე დავიწყოთ. შენი გიგო არ გამიგეთები ეს არავინ. ლიდერი ხარ. ლიდერი არის 19 წლის. ვარჯიშობს MMA-ს. მისი ბექგრაუნდი არის ძირითადად კიკბოქსი. თამაში ეს არის მისი დებიუტი. და როგორც თქვი Sağ magazı da şimdi bu es ahal gazda. Aplodismente vinoda. Всё, дайте мне, да. Франиси медоке. Ара, ара. Эдрали. Что лидзе? ერთად ამეთერის საყვანა. მოკლედ საკმაოდ საინტერესო ორთაბრძოლები გველოდება წინ და პირველი ორთაბრძოლა როგორც გამოაცხადეს ნოდარ ციკლაური არის დავით ჭოველიძე. დავით ჭოველიძეს ნოდარი გამოჩნდა უკვე რინგზე მაგარი მოტივირებული ჩანს მაგრამ რა უყვაზე ხარ წესით მაგარი ჩხუბურა გამოვიდეს რა. კი ნოდარი ვარჯიშობს Warriors MMA თბილისში. Როგორც ჩემთვის ცნობილია, იგი არის 20 წლის, იგი არის 70 კილოგრამი. ხო, წონით იკაცო. სხვადასხვა სპორტში არის მას მოსდილება და დღეს როგორც გითხარით, ახალგაზრდა 70 კილოგრამი წონით გადაგა. მაჩვენებს თავ დაუვიწყარ. და ეს ცნობია შეგახსენეთ მეგობრებო, რომ 3 რაუნდიანი არის, 2 წუთიანები. აი ხო აკი პირველი ოქამძოლის მოლოდინში ვართ. ნოდა ციკლაური დავით ჭოველი პირველი რაუნდი და მოკლედ ამდენი ხნის ლოდინის შემდეგ დაიწყო ნანატრი ბრძოლები
ელოდებით პირველ რაუნდს. კი ბატონო, თან აკეთებ ძალიან მომწარო. ნერვები გადაწყვიტა ძალიან ბევრ ბრძოლაში წავიდა პირველი რაუნდი. საკმაოდ პირველი დარტყმები მეგობრებო. აქტიურად ემუშავება. ნახოთ ორივე მებრძოლი ერთმანეთს ჯერ ვერ გამოვარჩევდი პირველი მომენტში საშუალებას. ოპა, აი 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 აგრესიული ბრძოლა მიდის ორივე ხრიდან საინტერესოა. აკეულიძე უკვე კლიპში გადაიქცა. გააჩერა როგორც ხედავთ საკმაოდ აქტიური ორთაბრძოლა არის და მებრძოლები ცდილობენ შესაძლებლობა შევასრულებლო კრივისგან განსხვავებით ბუშტი კრივში კლიპი აქტიურია ნოდარი და ცდილობს აპოდესტანციაზე აი აი გამუტარა რატმა გაცვალეს კიდევაც ერთმანეთში ტექნიკურობით ზიკო რა სიტყვა ეხლა ეგრევე ვერ იტყვი რომელიმე თუ გამოარჩევდი გონი ჩავლიზე უფრო კონფორმზე შეკრულია ფოსტილობს რომ ტექნიკური ჩაის ციკლაური გიგოსილოსა თავის მოძრაობებით აიცილოს ხო აი კონტრასაკეთებს ხო კონტრშეტევას აკეთებს ჭოველიძე კარგად მაგრამ გიგოიტარა ეხა ფუტელებს რომ უცნა დიტალი აი კარგი 1-2 კარგი დაიშენება ციკლაური შესრულებით ნოკდაუნი უფრო სწორედ მაგარი ნოკდაუნი იყო ციკლაური შესრულებით ეხლა როგორ ხედავთ? აუტარი. გააქტიურდა ციკლაური საკითხი. მაგარია. კარგი შეტევა განახორციელა ორივე ზუსტ მიზანში მოიყვანა. კარგი სანახაობრივი ნოკდაუნი იყო. ოპა, ბიჭებს აი. აქტიურად როგორ ხედავთ? ტემპი და რიტმი გაიზარდა. თითქოს ჭოველიძე გამოირჩეოდა შეტევებით, მაგრამ აი ზუსტად საჭირო მომენტში გააკეთა შეტევა ციკლაური. აიცა ახლო დისტანციაზე კარგი დარტყმების გასვლა მიმდინარეობს და გააჩერეს ჭოველიძეს კუთხემ გადმოაგდო პირველი საფუძვი. არჩა პირველი შეგვიძლია მეგობრებო. გამარჯობა მიულოცეთ. ნოდარ ციკლაურს ტექნიკური ნოკაუტით და ქუსის გაწოტილებით ანუ მორჩა ხო? კი, ანუ ოდესაც გადმოაგდეს პირველი საფუძვი, ნუ და გაჩერებული. გასაგებია. ანუ პირველი შედეგი უკვე დაცულია. ნოდარ ციკლაური გამარჯვებული მეგობრებო. ძალიან სერიოზული ნოკდაუნი შემოთავაზეთ, მაგრამ მაგარი სერია განახორციელა მარცხენა ბაკალური და მარჯვენა პირდაპირი. კი ბატონო, კომბინაცია შექმნა. ბრავო, ბრავო. ანუ პირველი ნოკაუტი მერე ძალიან თუმია რა პირველ ბრძოლაში. დავითი არ გაჩერდა, ბოლომდე შეუტია, ბოლომდე გუნიანად გამოძოლა და ამებიც ყველაფერი ჯერჯერობით წინ აქვს, ორივე ძალიან დიდ პოტენციალს ხედავ და შეიძლება ძალიან დიდი ქართული მებრძოლი კარიერების დასაწყისო ადამიანებს ეხა გააჩნიათ. ხნევებენ მებრძოლებს. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ მაღალი ტემპი ეჭირა ორივე მებრძოლს თავიდან და ორივე ცდილობდა პირველი პოზიციის მოპოვებას პირველი რეალ სტრაფი ბრძოლა იყო. აპლოდისმენტები ნადარს. მადი. მადო. ციკლაური. ამ ბრძოლაში კუთხის ბრძოლის გაჩერების გამო ტექნიკური ნოკაუტით მოგებულია ნოდარ ციკლაური. შემოწაო ნოდარ მოგებას. ორიოდე სიტყვა დაგვითმი. როგორი იყო პირველი გამაში ჩხუბი? მოესალმები პირველი შეკვლას და ნებისთვის შენიერი განცდებია, როგორც პირველი ბრძოლა თქვენი განსანახაობა ჩვენი საღამოს გახსნას შენიერი იყო. რავის, მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა ჩემს მერს ხუთხეშო. ამ ვიქნები თუ ველზე მარაბდისა, ზვანი ვარ და
ჩემპიონი ვიქნებით მარადისა. წარმატებები, წარმატებები ნოდა. მეორე ბრძოლა. შურის ძიება ეს ბრძოლა. ჩვენს რინგზე. ამათლებში შეხვდნენ გიორგი ჭავჭავაძე და სანდრო გაბრიჭიძე, სადაც გიორგი ჭავჭავაძე მოგებული აღმოჩნდა. სანდრო გაბრიჭიძეს კუჭაში კი იდგა მიხეილ გაბრიჭიძე, მისი ძმა, რომელმაც გამოიწვია გიორგი. და დღეს შედგება ეს ხუბი ამ რინგზე უძახი ჩვენს ახალგაზრდა მონადირეს, გიორგი ჭავჭავაძე. გაბრიჭი უფასორებს გიორგის მოწინააღმდეგეს სანდრო გაბრიჭიძე არის ბიშო გაბრიჭიძეს მა რომელმაც ძოლის მერე იქვე მოითხოვა ჭავჭავაძესთან ბრძოლა, ასე რომ საკმაოდ დაძაბული და ჩემი აზრით ანახაობრი ორთა ბრძოლა იქნება. ძალიან მადლობა გიორგის მე საინტერესოა ბრძოლა, როცა ამ ბრძოლაში რაღაც პირადი ინტერესებია და ეხა აქ ძალიან საინტერესო მიშო გაბრიჭიძე და უნდა რო შორი გიორგის სახეზე ეტყობა, რომ გაბრაზებული არის და პირდაპირ ჩემთვის და დაწყების გასწვრთვის არ არის. ემოციურად საკმაოდ დატვირთული ბრძოლა. ისე ციკა შენი გამოცდილებიდან გამიშევიშავე მერე. აი როგორ შედა ვიწევს გიორგი ახლა ეს მოცნაურებს. რების მე საკმაოდ პროფესიონალი დამეთანხმება რა ყოველთვის ცივში. ჩვენი მონადირე არის სულ 18 წლის 70 კილოგრამი. გამაში მას აქვს უკვე რეკორდი. 2-0-ზე, ანუ 2 მოგება. პირადი რაღაც აკეთებს. როლი წაგება. ბიშო გაბრიჭიძე არის გამოცდილი მოკრივე, მაგრამ გამას რინგს პირველად შეიგზნოს. შევხედოთ როგორი ბრძოლა. Let's go. ძამ 7 სახით ერთვა ავჭავაძე გაბრიჭიძე ძინაამდე. სამი გა. პირველი რაუნდი. ამა მოგო. არა. ჭავჭავაძე მოგო. ამი ზა. ჭავჭავაძე. დიჭები! ეს ის გამაზები. გაბრაზები. თვალი თვალის წილ კბილი კბილის წილ მეგობრებო. დაცალი მესახის ჩვენ. დაცალობა არის. აი ხელი საჭამართო. ოკეი, იორგი. პირველი რაუნდი. დაიწყო პირველი რაუნდი. მე ძალიან მაინტერესებს როგორ იმუშავებენ ერთმანეთში. პირველი აი ჭავჭავაძე ცდილობს ახლო დისტანციაზე შევიდეს და აუდიტორიას აჩვენებს. ეკრობა ამ სახის სპორტში ტექნიკურობა პირველი აქტივია, შემტევითი სტრატეგია ჯობს. კი, და თუ დავაკვირდებით ვის უფრო აქტიურია, უფრო მეტი შანსი აქვს. კი. აი თითქოს აკეთა გაჩვალეს ახლა ერთმანეთში. ახე, ოფში არინდობე და დაცვა. გაჩვალები გაიცვალა და ისე ახლო დისტანციაზე მიდის. დაცვების გაჩვლა საკმაოდ თავის მოძრაობები აქვს. საკმაოდ საჩიშია სხვათა შორის. ესე ღიად მუშაობა, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება დარტყმა მოწინააღმდეგე არც ერთი არ ხნევა ბიჭები. ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს პირველ რაუნდში ესე დარტყმების გასვლა. კარგი 1-2 გაუტარა გაბრიჭიძე. აი პოტენციალი აღერ პოტენციალი მუშაობა. აი ხა ამას ახე არ ნებდება ორივე ბიჭარა ხდება. ცხრიანი ორკაბძოლის მოსწრები მაცია. გაბრიჭიძე აქტიურად უკევს. ძალიან მაგარი ბრძოლა. მიცავს მესამე მოდაუნი. ჭავჭავაძეც გამოწევს. ეგარი ბრძოლა!
ეხლა ეს ჩადიან ბიჭო ბოლის ამოსთვის ჰელიკო კომპლექტ ეთქვა რამდენად დაწაბული ორთაბძოლა არის მეგობრები მეგობრებო შეიძლება რესების მიხედვით თმების დაჭერა არ შეიძლება რა თქმა უნდა გრძელდება ორთაბძოლა იმ საჯმა ძალიან კაცსა წამოაყენა ახლა ამხელა ენერგიის დათმობა გაბრიჭიძე მარჯვენათი კარგად უტარებს ჭავჭავაძეს დარტყმას. ევრად მეტი გაუტარა. ჭავჭავაძესი გამკვირვებია თითქოს რაღაც მომენტში. დარტყმას იღებს და უკან მიდის. მაგარი პირველი რაუნდი ქონდა მეგობრებო, შოქში ვარ. ჩემი დიდი პატივისცემა მე მძოცო აი ესე გაცვალეს დარტყმები და საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენეს ერთმანეთს. თქვენს დავით ახლები თამაში. ციფწვის და ორივე აი საერთოდ დაცვაზე არ ფიქრობს რა ორივე ვიტრო და არ ხავს გაჩიშავს ზვის პირველს ეს ჩემი გადმოსახედი და რასაც ხედავ ა ძალიან მაგარი ემოციები ასეთ ჯგუფის ესეთ პირდაპირ ჩინახო ბრავო ბიჭოს სულ მოუთმენლად ველოდები მეორე რაუნდს გული მიგზნობს რომ აქ ორივე მაგიდგინე ენერგიას და ნახოთ ხა ნოკაუტის გამეორება შეიძლება იყოს აი ისევ კლინჩი აქტიურად მიდის მუშაობა საჯი ძალიან კაცრად იმართავს მებრძოლებს რომ მიყვნენ მითითებებს და გაითვალისწინონ კარგი პირდაპირი გაუტარა ხო აი ძალიან მაგარი ნახვების გაცვლა ეე ხა ჩვენ რამდენადაც დავინახეთ ლოკდაუნი მაგარი კარგი ძალიან ძიმე ლოკდაუნი ბოლომდე დასვა ეი მაგრამ აგძელებს ისე გაბრიჭი ზოთავზოა დინოს კარგად აქტიურად შეუტია მაგრამ ჭავჭავაძე სუფთა დაფები გაუტარა სუფთა ბაკა მოიყვაში და ეხა მოუწოდებსო წამოდგეს ძალიან მაგარი ბრძოლაა მეგობრებო კი კარგი იქნება თქო ეხა კვიანურად მოიქცეოთ აღიდგენს ბოლომდე და ისე გააგრძელებ ბრძოლა ეხა უფრო დაცვაზე უნდა გადავიდეს და აღიდგინოს კი თითქოს მეორე რაუნდში გამოჩნდა ჭავჭავაძეს უპირატესობა კი გამძლეობით ჩემი აზრით ჭავჭავაძე რამდენი ნოკდაუნი მუშაობა და კაპი გამოუვარდა ნუ არაუშავს ხდება ხოლმე როგორი ამ დროს აი მე კონზე მოსვლას დრო ჭირდება რაღაც კი როგორ არა ეხა შეიძლება ორგანიზმი გონზე იყოს მაგრამ ტვინი მაინც გაჩერებული აი გაჩერებულია ორთა ბძოლა ახლა ბაქტირიოა შეიძლება იყოს რომ გაჩერებული არა გაბრიჩიძეს შეიძლება ეხა ტვინი გაბრიჩიძეს კუთხე და მაინც გარანტია უეჭველი ორივე ტვინი შერკევა აქ ეხა ხო მე რა ვერ გავიგეთ, სიკო კუთხემ გააჩერა გაბრიჭიძე თუ თვითონ მებრძოლი აღარ აგზელებს ერთამსობას. და გავგებრობაში ვართ. რა ხდება? ვეტახდი და არ წამოუვიდა. როცა ვეტახდი სამწოლელად უნდა მოვიდეს. თუ არ მოდის იქცნება. ანგრ უკრველეს ყოვლისა მინდა ხოლოთ რომ ძალიან მაგარი ბრძოლა იყო და ეს აქ თავაფიქსიროთ აპლოდისმენტებით და ხმაურით თავაფიქსიროთ რომ ძალიან მაგარი ბრძოლა იყო როგორი ბრძოლა იყო რა ჩუმად ხარ ბიჭო
მასში ტექნიკური ნოკაუტით ტექნიკურით მოგებულია გიორგი მონადირე ჯო ჯალაცე გილაცავ, გილაცავ გიორგი, ორი ოდე სიტყვა დაგვითმე და აგერ სანდროსაც აქ სათქმელი როგორ ჩანს. მოკლედ რავი, რა გუში გავარტყილი არა სპორტულები არ გვინდა და რავი თმო, ეგეთი ბრძოლა თუ გინდოდა რა პრობლემაა. წინაზე როგორ ჩანდო გაიქცა აგერ ეს ის მაურინგიდან არის შემო დაგება. ისე გაიქცა ის ის სადარი არ ვიცი. აშკარ მაგარი ნაცემია და ეს კიდე. Argit, ვიჩებო. ერთი წამით, ერთი წამით. მოდით პუბლიკას შევაკითხოთ. ეს რევანში. ეს რევანში. ჰინდათ. Argit, Sandro, შენ და მიშას როგორ შევთავაზეთ დიდი ალბათობით ოქტომბერში ძმებთან მოგიწევთ ჩუბი და მაგათ მე მოდი დავილაპარაკოთ. მოსულა? ორგანიზატორის ხელი? მადლობა დამწყის საზოგადოება. ორგანიზაცია გამასაც მადლობას უხდი რადგან მომცა აკონტროლება. ჩემს ოჯახს უთხი პირველი შეთ მადლობას დედა ჩემს და აქ აი ამ გოგონას რა ჩემ შეყვარებულს რომელიც ყოველთვის ყოველდღე გვერდში მედგა რა აი ვაფასებ მის ნერგულებას და ეს გძო რა ეს ხება ჩემ გოგოს რა აი ესეთი მაგარი მოგება რომ ხელი ვეღარ გამოიჩინა ბიჭო დავი ხა ვიტყვი ესეთ რაღაცას რა უნდა რევანში წვევს ჩემ ერთი მოგება მაინც ვანახოს რომ მე უნდა მე დავფიქრო არ არიან ჩემი დონის სუპერლას გილაცავ გიორგი! აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბიჭები! გიორგი ჭავჭავაძე და ველოდებით ის მომდევნო ბრძოლებს. იაუ! და პირველი ამ რინგზე მინდა გამოვიძახო! ნეგრელი ხარი! ჩარნიკე! ზიკო, იმ თეთრ მაგისტრზე რამე მოიფარე, არ გავისისხოთ. ახლოს კედვარდ. დიდი განსხვავება. ფორნიკი არის სულ 25 წლის. მას გამაში აქვს უკვე 4 ჩხუბი ჩატარებული. 4 ჩხუბიდან ერთი საღამოს ბრძოლა. ორი დროზე ადრე დაამთავრა. ერთი გულებით მოგება. ფორნიკე, ნეგრელი ხარი. ეს მოუტეხა სათავეა ესეთი ბრძოლები ხედავთ მანძ გარეშე უფრო სანახაობრივია იმიტომ და მისი მეტოქე ჩვენი პატარა მაგრამ სანგიჟი პრინცი დაჩი ერთვალი აშვილი Running in
place. Can't really test my words. KMC ჩოდა ეს არის სისხლის გამოსვლა. Da ეს არის უკვე ნახევარფინალი, ამიტომ ამახსენებ ენაში შეგოდის. Swaggy Dimena. გამოიგებდა დუფაკი ცოცხალია მეგობრებო. Chatres is ringში შე. იცი რა მომწონს? ხშირად არის რა ის ბრძოლებს რო ვესწრები გამოსვლის დროს. კაცი არის 22 წლის. მას გამაში აქვს უკვე გამოცდილება. მას ასევე აქვს 4 ბრძოლა ჩატარებული, 1 წაგება და 3 მოგება. დაჩი, ერთელიაშვილი! მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ დაჩის და მეგლელი ხარის სურმავას ბრძოლა არის გრან-პრის ნახევარფინალი 60 კილოგრამში. ანუ აქედან სათხარ პირველი რაუნდისთვის ჩვენი პირველი გრან-პრის 60 კატეგორიაში ბრძოლისთვის. კიდევ ერთხელ გავახნევოთ ბიჭები, სულ რამოდენიმე წამში დაიწყება თავდაუვიწყარი ბრძოლა. მაგრამ სხვათა შორის დაჩი საკმაოდ პერსპექტიული მეგობარია. მარგან ხარი როგორ იქნება მეგრულად უჩეთმე? მეგრელი ვარ, მაგრამ ხარი როგორ არის? არა, სორე ხარი. მარგან ხარი უს დაჩი. ო, კონზირატ მივა. ნახოთ რა იქნება თქო მეგრულად. ჭერდა, ჭიე-ჭიე რა გაგა, მანგარი ჭიე-ჭიე, მაგრამ მარგან ჭერ ხარ და დავარის რამდენი ზუსტ დაჩის ბეკგრაუნდი. არ ვიცი. არა მეგრელი ხარი, ანუ არანაირი ჟღერს. ანუ აშკარია იჯარ. დავაზუსტებ ეხლავე მაინც ინფორმაციას, რომ დაჩის ბეკგრაუნდი არ გამომჩეს. დაიწყო, დაიწყო ბიჭებო, დაიწყეს. ბოქსის დგომში დგას აშკარად ეტყობა. ხო. დაჩი სამი ბრძოლა აქვს გამართული გამაში და აქედან ორი მოგება აქვს. აი სურმავა არ კომბინაციებს აკეთებს, მაგრამ დაჩი მათ საკმაოდ აქტიურად დაუბრუნდა დარტყმები და დაცვაში ჩადგა. სურმავა აი კარგი აპერკოტი. მოკლედ ძალიან სასწაული ბრძოლის მომხრეები ვართ მეგობრებო. დაუკუდ მოკლედ ძალიან მაგარი დაწყვეტი გაცვალეს ახლა ერთმანეთში. ექიმი, აი რასაც უძახთით მე მგონი ხელი იჭინა ძმა, ხელი იჭინა. ხო, ვერც კი შევამჩნია, მოკლედ რა მომენტში მოხდა. მეგრელი ხარი, როგორი გამოჩნილია, როგორ ეთყობა, რომ თავიდან დაიცვა ხელები რა, მუშტებით და მე დაიჭირა სწორი მომენტი და ძალიან ძლიერი კონჩეტევით უპასუხა ძმა და ნახოთ აი ჯერჯერობით მე როგორც მახსოვს ბრძოლის დაჩის წინა ბრძოლაზეც ჰქონდა ხელის ტრავმა და ჩემთან კი ცნობილი რამდენად გამოჯამრთელდა და მარტი ზოგადად მარტივად მეორდება ხოლმე ტრავმები რეციდივირებს და შემაგას კურნალოს ხო და აღდგენას მოერდა და შეჩერებული არის ორთა ბრძოლა მაგრამ გონი რა ნახეთ ძალიან აქტიური ძალიან კარგი ბრძოლა იყო. კი მიუხედავად იმისა რომ და ესეთი აგრესიული კაფკას ეს იყო როგორ დაგვანახეს ბიჭებმა რა შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ანუ სამწუხაროდ ესე მოხდა, მაგრამ მაინც ბადმობა ბიჭებს, იმიტომ რომ რეზონანსი ჯამთელო ძალიან დაგვიკურდა დაჩის თუ მხოლოდ გამათავ დაწყებული საკმაოდ კარგი კაუნტერ ატაკები ქონდა და ძალიან კარგად იცავდა კიდეს. სამწუხაროდ ჩვენი პატარა და გიჟი პრინცი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს რომ გააგრძელოს ბრძოლა, ვერ აგრძელებს ვინაიდან ექიმი უკრძალავს. სავარაუდოდ ხელი აქვს მოტეხილი, ამიტომ ტექნიკური ნაუტით გამარჯვებულია ჩვენი მეგრელი ხალი თორნიკე სურმავა. თორნიკე გილოცავ მეხუთე მოგებას და გადასვლას გრან-პრის ფინალში.
დიდი ალბათობით არ დაგვითმობს ტორნიკე 2-0-ში. შემდეგი წვილი 60 კილოგრამ კატეგორიაში. ძამაგარი მებრძოლი. Patara mala titi gulis patroni. Luka! Akapiani! Luka'm suverti twistin. Իշխոպա ձանագարի մձովա դաչիր թուելի աշուլթան, սու ոտնավ դատմով, մագրամ ես արնիշն ասրոմ արի ուսախուրև դա գրամպրեշի մձովաս, դա ման արգա ուշով ես շանսի խելի դա, Լուկա Ակոբյանի! Մեր է գրամպրիս նախևար պինալի ես էր ոտքատ, Luka! Pitbull! Kahishvili! Pitbull-ის რეკორდი არის 3 გამარჯვება მეგობრებო და 1 მარცხი, ხოლო Luka Akopianis 1 ბრძოლა და 1 მარცხი. Tunca ისეთი ბრძოლა ჩაატარა დაჩი თველიაშვილის წინააღმდეგ, რომ ამით შეძლო გრან პრიში მონაწილეობის მიღება სანახაობრივი ბრძოლიდან გამომდინარე და საკმაოდ დაძაბული ორთაბრძოლა გველოდება წინ ვიტყოდი, იმიტომ რომ ორივე მებრძოლი სანახაობას კვირდებოდა და დაძაბული ტრეშ ტოკი ჰქონდა სოციალურ ცელებში. Რა თქმა უნდა, ფიტბოლი შევიდა რინგზე. ფელი ყურადღება მისკენ უნდა იყოს. Ჩიუ და გავთხილება აი მოემზადე რა. Luka არის 26 წლის. მას აქვს უკვე გამაში 4 ბრძოლა ჩატარებული. მატჩი 3 მოგება და როგორც ხედავთ განსახურებულად გრან პრის მებრძოლი Luka Pitbull Kahishvili. Ხო შემატკივრებიც კი გადმოხდნენ და ყველა მერტვანის დაუშვას არ გამეკვირდება. ხო, ყურებ აქედან. იმდენად დაძაბული ბექგრაუნდი არის და იმდენად დაძაბული ფონი არის, რომ ნამდვილად არ გამეკვირდება, რომ ბრძოლის დროს ხო შემატკივრებიც გადმოხდნენ და მაგას ყუში აქ რა მე. შემატკივრებიც შევარდა სტადიონზე. უახლოეს მომავალში წესით უნდა იყოს იმის საშუალება, რომ მე დავაი ჩავაწყოთ ეგ. ბეტინგი მოხდეს. არა, არა, ჩატყობებს არ ვარ ეს მე. ეს ამოჭი. რეკორდი რა არის ბრძოლის თვის? აა, ტექნიკურად დაიწყო. ხო, ჯერჯერობით ახლო დისტანციაზე მუშაობენ ერთმანეთთან. აა, ეხლა ვეკითხები რეკორდს. პიტბულს აქვს 3 გამარჯვება და 1 მარცხი ზიკო. და დესი არ დამარცხა. აკოფიანს აქვს 1 ბრძოლა და 1 მარცხი და აა პიტბული რაღაც და UFC-ში რაღაც მოიჭა. ნიშნო. Морчато. Зико ვერ მოასწარი სიმართლე გითხრა, რეკორდს უყურებდი და ვერ დავინახე კარგად რა მოხდა და სერია ჭირდა იქენან უტყავდა. ოკეი, ვერ დავინახე ვერც მე რა მოხდა. ყური გაუტყდა თუ რა აა რაღაც დამაკრას. მოწყულდაც არ დაარღვია დღევანდელ საღამოს ტრადიცია, ძალიან სწრაფად სწრაფად მოაღუმარეს. Luka გილოცავ შესახნიაზე მოგებას. შემდეგი სურმავა! დამასრო, დამასრო! ჩვენ დიდი მოლოდინი ქონდა. Lukasაც არ სურს ლაპარაკი. Კარგით! Luka Kahishvili! ამ რინგზე! მუძახი!
Zura Margishvili. Magram me dachnakhe pirbulis ramoden mebzola maqs nanakhi da albat surmavasken gadavizrebi da chemi azri surmava moigebs finals me ese vikro vakhatan ratnakhe amchub zurari sul 19 tslis masas uga gamashi tsa magari mzola nachkhubari is gamas draimsakhura grand prix ze asparezoba zura Nargishvili. კი. ეხლა საკმაოდ საინტერესო ორთაბრძოლა ყველა წინ. კი, ორთაბრძოლა იქნება. ყველა მაგუჩი და გუში გარაჩე მაგბრძოლაში. მას ალბათ დამწეს. ზურა ნარგიშვილი. ყველა ზურას მეტოქეკი. გამოსწილია მემეის მებრძოლი. მას სამუყვარულო MMA-ში ჩატარებული აქვს უკვე 20 მეტი ბრძოლა. ჩვენი მამუკი დარიკა მელაშვილი. აი ამ ბრძოლასაც იკო მოუთმენლად ველოდი რომ არ დაგიმალო, იმიტომ რომ საინტერესო დაპირისპირება იქნება. ზურა მარგიშვილი ბერიკა ბელაშვილის წინააღმდეგ. ზურას აქვს ერთი ბრძოლა და მარცხი. კარგი ბრძოლა ჩაატარა და მაგიტომ მიიღო გრამპიში ბრძოლის შანსი, ხოლო ბერიკა ბელაშვილს აქვს ჩატარებული ერთი ბრძოლა და აქედან ერთი გამარჯვება აქვს მოპოვებული. ბერიკა ჯერჯერობით დაუმარცხებელია. კი, წინა ივენზე ემილ ასკაროვის დამარცხება შეძლო. ბერიკა საკმაოდ გამოსტილი ბიჭი არის და კარგი პოტენციალი აქვს, ესე ვიტყოდი. ეთქობა ძმა რომ ეკრევე ხოლმე ადგილზე, აი ხა ერთი შეუკეთეთ და ბერიკა საკუბა გამოსტილი წინა შეჭიბზე ის დაეჯახა ემილ ასკაროვს და დროზე ადრე დაამთავრა ეს რაუნდი. ბერიკა ჩორჩან მამლუკ მელაშვილი. ბრავო, ბრავო, ბრავო. პირველი რაუნდი. ოკლეთ ერთ-ერთი დაძაბული ორთაბრძოლა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ორივე კარგი მებრძოლი არის. კიბა გამოცდილი არის. სხვადასხვა ტიპაჟების დაბრუნება და ხანდახან სტილების განსხვავება უფრო საინტერესო სანახაობას ბადებს ხოლმე ჩხუბში. რა ხდება? ეს მებრძოლები უფრო მშვიდები ჩანდა. გავხდებოდი. ნუ დაინანებ შელებს. ხშირად ესეთი მშვიდი მებრძოლები უფრო აგრესიულები არიან. ოპა, ეკრევე ზავიდნები ჩემ. აქტიური შემტევი სტილი აქვს ბერიკას. აი როგორ ხედავთ? აი ხელებია. კარგი დარტყმების გაცვლა მიდის. ეგრევე გავიდა, გავიდა ის და წა მეგობრებო ტექნიკური ბრძოლები ჩანან. უკვე შემოშიშვლა, შიშვლი ბრძოლაში აბარა. შიშველი მუშტები საკმაოდ საშიში არის. ნებისმიერ დაფისგან შეიძლება მიზანის მიღება და აი ბერიკა რა კარგად ჩვენ სართულს თუ დააკვირდის იყო კორპუსი დაიწყო მუშაობა და თავში აიტანა ტექნიკურია და კარგი საკმაოდ კარგი დაცვა აქვს ორივეს. მიაწვა ბოლომდე, მიაწვა, ბრავო. სტილისტიკურადაც განსხვავდებიან ერთმანეთისგან, სხვადასხვა სტილი აქვს და ბერიკას უფრო ძალიან მაგარი დარტყმა მიიღო ახლა ბერიკა. ხო, ამ ხარში მოარტყა. ნახეთ, ნახეთ. ეს უფრო მაღალია რაღაც, თითქოს ეგრე უყავ რა, ის უფრო შორიდან ეჭუბება. ბერიკა ცდილობს რომ შევიდეს, ნახე. ბერიკა ჭკვიანურად ემუშავება, ბერიკას აწყობს ახალ დისტანციაზე მუშაობა. ო, დაიძაბა, დაიძაბა მეგობრებო რა. როგორც ხედავთ, სიანი უკვე მიღებული აქვს მებრძოლეს. ძალიან მაგარი. თუ არსტევი მარგიშვილის მოსდის სისხლი, ხო? აი ენერგია უკვე ეთყობა, რომ ბიჭებს ისეთი აღარ აქვს, როგორც დასაწყისში და ყველა დარტყმა უკვე ძალის ხმევას მოითხოვს, ნახე. აი ბერიკა საკმაოდ აქტიურად უტევს. ძალიან თამამად შედის ახლო დისტანციაზე და კარგად იცავს ძმა, თავს ძალიან კარგად იცავს. თითქოს რაღაც დაღლილობა შეეტყოთ, ხო, ისიკო მებრძოლეს. საწკიდან და ძალიან აქტიურად ჩუბობს და. კი, აი ბოლო 10 წამია უკვე დარჩენილი. ძალიან მაგარი მოაწყო ერთი. უკვე ფრთხილობენ თითქოს. ბრავო, ბრავო. მაგარი პირველი რაუნდი შემოგთავაზეს ბიჭები. აი ეს იყო უსანა. ძალიან მაგარი რაუნდი იყო. ცით რა არის ოკუდები?
ამ სტილში როგორც წეგან აღნიშნეთ, ისეთ ტექნიკური და პასიური ბრძოლა საკმაოდ სახიფათოა. სულ შემტევი უნდა იყო და როცა სულ შემტევი ხარ, შესაბამისად უფრო მარტივად იღლები. დანვე არ გაჩერებულა რაუნდი და მაგიტომაც ცოტა შეეტყო დაღლილობა. ნახოთ ახლა შემდეგ რაუნდში როგორ აღიდგენს. არა 1-2 დარტყმის გატარება მოუწია თმას სერიოზული ატანა და ორივემ საკმაოდ კარგი დარტყმები გაატარეს. ეხლა ჯიუნას ძალიან ტექნიკური და ამავდროულად აქტიური რაუნდი იყო, ძალიან მომეწონა. აგრესიული, ტექნიკური და ამავდროულად ოსტატური. ამიტომ ორივე ბიჭი ჩემთვის ყველაზე ტექნიკური ბრძოლა იყო, რას დღეს ნეიტრალური კვალიფიკაცია გრეჩა და სხვა ნეიტრალური ყველაზე დიდი სანახაობა ეს რაუნდი იყო და ნახოთ, აბა მეორე რაუნდი არანაკლები თუ არა მეტი მაინც უშენდება. დავაი ბიჭო. სხვათა შორის დიდი მნიშვნელობა აქვს ძალებს როგორ გადაანაწილებენ რაუნდებს შორის და აი ხა როგორც ეფში არის რომ რაღაც punchline-ებს ბოლოსთვის ინახავ, ანუ სწორად უნდა გადაანაწილო ენერგია, თორე მაგ ანალოგიებს და მაგ მეტაფორებს უფრო ხშირად ვიხმარებ. და punchline-ებს. და ვერა პანჩი გაუტარე. მეორე რაუნდი. კი. თავარი მაინც ის ნოკაუტ პანჩია, რომელსაც ყველა ველოდებით. აი, ბერიკა საკმაოდ ფეიკ მოძრაობები ცდილობს ახლო დისტანციაზე შესვლას და აგე. კონტრშეტევებზე გადასვლას. კი, ელოდება თითქოს და რომელიც ცდილობს შეტევაზე გადასვლას, აი ახლო დისტანციაზე მაგრადენ მიშა. ეგრევე კლინჩი შეყავს, ეგრევე კლინჩი შეყავს მას, ნახე. ბერიკას ისევის ტემპი უჭირავს. ლელაშვილს. რა ბერიკას თვალზე ნახეთ, უკვე ჩამოუსვა თვალზე, ხელები დაშვებულია. ხო. ძალიან მაგარი ბრძოლა, აგე მივიდა. კლინჩი შედის და შემდეგ კლინჩი ცდილობს მუშაობას, მაგრამ მარგიშულმა ჩეკრა ახლა ლელაშვილი კლინჩი და ემუშავებოდა. მარჯვენა აპერკოტებით. ძალიან მაგარი ბრძოლა. ძალიან მაგარი მარჯვენა პირდაპირი. ერიკას შესრულები ძალიან მაგარი მარჯვენა პირდაპირი. გადაგვაჩნდეს ამ ბრძოლაში ეს მომენტი, მეგობრები. არა, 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 ბიჭებს გულს ვერ დაუკარგავთ. მარგიშვილი წევს წინ და ცდილობს კორპუსში ემუშაოს. რამოდენიმე დარტყმა გადააგდო, მაგრამ ბერიკამ წარმატებით მოიგერია და გადავიდა კონტრშეტევაზე. თავი როგორ მოვიდა ეგრევე. კი, ისევ ახლო დისტანციაზე. გამოცდილება, მეგობრებო, გამოცდილება. კარგი კომბინაცია ბერიკას შესრულებით, მაგრამ მარგიშულმა შეძლო მისი აცილება. კარგი მარცხენა ბაკაოი და გამეორება. აა, მონიკელში მოა. ნოკდაუნად ითვლება. მე მგონი ვშო, მე ხელში მოარტყა როგორც ნახე და დელდება, დელდება, ბრავო მარკიშ, ბრავო ძმა. ბერიკა მოკლედ ძვინვარებს რინგზე და ბერიკა გამძვინვარებული უკებს არასის საშუალებას. ეს 80-ის საშუალებას გამოიყენოს მისი დისტანცია და გზელი ხელები. სტორი ტაქტიკით ემუშავება. საკმაოდ და მაგარი მარცხენა პირდაპირი და რაუნდის დასასრულება. ძალიან მაგარი რაუნდი იყო და თითქოს რაუნდის ბოლოს ორივე მებრძოლი შედარებით დამშვიდა და რაღაც ტექნიკური სტილის ბრძოლა წავიდა ერთმანეთში. ბოლოსკენ ისო გაჩერება და იქ რა მოხდა უბრალოდ გამარჯვება და აი ელში მოხდა, რაც არის როგორც მივხვდი აკრძალული დარტყმა, მაგრამ მაინც ნოკდაუნში ჩაუთვალეს, შეიძლება საკმა ვერ დაინახა. ხო, შეიძლება ვერ დაინახა და მაგიტო და ან აჰა, ან ის გაჩერდა იმ მომენტში, რომ ელში მოხდა. განიცადეთ, იმიტომ რომ სუთხვა შეეკრებოდა დიდი ალბათობით მაგ მომენტში. საკმა დროს ან საჭმა რახან ვერ აჩერებ ჩვენს, აბა რა ხდება და დაიწყო და ხორხი რო ჩაგივარდეს, შეიძლება რომ სასუნთქი მი
აი ეხლა საინტერესოა რა მითითებები მიცეს კუთხეებმა მებრძოლებს და თუ შეცვლიან ტაქტიკას. ნახო, დაგარი აი ჯათვალე ანჩელოტი მოურინიოს წინააღმდეგე. თუ შეძლებს ბერიკას მოწინააღმდეგე რომ უკან დახილოს და თვითონ იყოს შემტევი, მგონი უფრო მეტი მეტი უპირატესობა ექნება. Let's go. გაძლევს საშუალებას. კი, ნუ სუ უკან ხებს და რაც არასდროს საშუალებას რომ მისი დარტყმები უფრო აქტიურად გამოიყენოს. აქტიურად. აი ისე მარცხენა პირდაპირ და ბაკაუჩევი და ეს არ ვიცი როგორ უნდა აღვიქვათ ეს მომენტი მეგობრებო. ცოტა საფათოა, იმიტომ რომ ცოტა დაძაბულობა ხდება, ასები ხდება ხოლმე. დაძაბულობა ხდება, დაძაბულობა ხდება ოდნავ. ერთად ბძოლის დროს როცა მომარება და შევამოწმეთ, ლოვს დამთვლ ესეთ რაღაცები დააკონტროლოთ. დაძლარდეთ ვიხედა საფაზილას. ნახოთ რა მოხდა. დამხდა ეხა. ეხა საჯმა გააჩერა მებძოლები როგორც დავინდა და სამწუხარო ბერიკამ როგორც ჩანს ვერ გაიგო რომ საჯმა გააჩერა და გააგზელა დარტყმა. როცა ის ამარტყა და მე ვხედავდი იმ დარტყმას და ორგანიზმი უფრო რაღაც მომზადებული ხდის მისაღებად. კი, და ის როგორც გამალული დარტყმა არის როგორც ქართულად. ისეთი დარტყმა რომელიც ვერ ხედავ ესა რომელიც რეალურად გთიშობს. კი. მაგრამ ერთი ჩემეცოდა, მაგრამ ორივე ბიჭი ჩემეცოდა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ესე დამთავრება, არც ამერიკას არ უნდა და არც ისეთი საგრაული ბრძოლა ისეთი რაღაცები. ამ შემთხვევაში არ შეიძლება თქვა რომ ბერიკამ რაღაც შეცდომა დაუშვა. მე ჩემი განმოსახედიდან მებრძოლმა როცა რინგზე ხარ, ყოველ წამს უნდა იყო მზა დარტყმისთვის და არასოდეს შენს მოწინააღმდეგეს ზურგი არ უნდა აქციო. თუნდაც გონგი იქნება. საკმაოდ მაგარი ბრძოლა იყო უპირველეს ყოვლისა. აპლოდისმენტები ბიჭებს, ორივე მებრძოლს. ძაა ვაჟკაცურად იბრძოლეს. მიუხედავად იმისა, რომ დაბოლოება შეიძლება ბევრისთვის საკითხს იწვევს, შემთთვისაც, ამიტომ მინდა მსაჯს დაუსვა საკითხი, რომ კომენტარი გააკეთოს თუ რა მოხდა და რა გადაწყვეტილებას მიიღებს საჯთა კოლეგია. დაჭედების დროს როცა მუშაობდა ბებძოლი, ის თქვა რომ ფახში მომარტყავ. მე ფახში დარტყმა ვერ დავინახე და ვუთხარი ის რომ გააგრძელებ ბრძოლა, ნუ ლაპარაკო. ის სტოპ არ მიტყვია. კარგით, მიუხედავად იმისა ჩვენ ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით ამ გადაწყვეტილებას თუ ზოგადად ვითარებას სიტუაციისა და ამ ბრძოლის, ნოკაუტით მოგებულია ბერიკა მელაშვილი, ჯორჯან ნამლუკ. სანამ ბერიკას სიტყვას მიუცემ, მე მესმის რომ საკმაოდ რთული სიტუაცია, ძნელია და ბევრი ჩვენგანი ანგაჟირებული ვართ. ყოველთვის შესაძლოა რომ აპელაციაზე გააგზავნოთ ჩვენი მსაჯების გადაწყვეტილება. გაიტანოთ ეს საკითხი. ბერიკ ბელაშვილი, გამარჯობა. ძალიან დიდი ბოში ბოდიში ქართულად გვახაბლაპარაკობ და ერთი მინდა ვთქვა, სტოპი არ იყო და მიტო დავარტყე. სტოპი თუ იქნებოდა მე გაჩერებული ვიქნებოდი. ვсё. გააცილოთ მებრძოლები აპლოდისმენტებით. ჩვენი შემდეგის გრან-პრის ნახევარფინალის ბრძოლა ვერ შედგება. ვინაიდან ერთ-ერთი მებრძოლი ემილ ასკაროვი ველზნოვს თავს კარგად და ჩაეხსნა და გიგა, ამ შემთხვევაში შეგიძლია უხსნა ჩვენს მაყურებელს თუ როგორ გადაწყდება გრან-პრის ბედი? კი, იმ შემთხვევაში თუ
იმ შემთხვევაში თუ ერთ-ერთი სპორტსმენი ნახევარფინალური ორთაბრძოლის დროს არ გამოდის რინგზე, ეს ნიშნავს, რომ მისი მეტოქე გადადის ავტომატურად ფინალში. ასე რომ ქარცივაძეს ულოცავთ ბრძოლის გარეშე ფინალში გადასვლას და ის მას ვიხილავთ ფინალში. ამ რინგზე დებიუტანტი, მაგრამ საბრძოლო სპორტისთვის უკვე ვეტერანი. ჰამას! გველოდება საკმაოდ საინტერესო ორთაბრძოლა, მეგობრებო, წინ რინგზე გამოდის თაზო ამარიანი, რომელიც არის დებიუტანტი არის მოკლედ თაზო გამაში და ბუშტეკრების ბრძოლაზე დებიუტანტია, მაგრამ საკმაოდ კარგი ბეკგრაუნდი აქვს ბრაზილიურ ჯიუ-ჯიცუში და თაზო არის 34 წლის, მისი ბაზა MMA. ჩვენს რინგზე არის დებიუტანტი, მაგრამ ბრძოლებისთვის გამოცდილი სპორტსმენია. და თაზო, ჩვენი რატო გამოდის სერიები გვიან? თაზოს ბრალია თუ რამე აიცადე? ჩვენი მონტაჟარია. აპლოდისმენტები თაზოს! ხაზოს მეტოქე კი ფიად გამოცდილი მეტოქე, გამოცდილი სპორტსმენი ბოდიში, გამოცდილი მოკრივე. გამაში მას აქვს უკვე ერთი ბრძოლა ნაჩხუბი და ეს არის გიორგი ბიბილური. რა შეეხება თაზოს მოწინააღმდეგეს გიორგი ბიბილურს, გიორგის აქვს ერთი ბრძოლა ჩატარებული გამაში და მარცხი აქვს, ესე რომ ვთქვათ, თაზოს და გიორგის ბრძოლა ბოლო დღეებში გადაწყდა და ორგანიზატორები იმედს იტოვებენ, რომ საკმაოდ სანახაობიც მაო. მე ხაი იმხელა სიამოვნებას ვიღებ, უბრალოდ ამ შოუს მომსწრეროა რა. ისეთი რაღაცები ხდება, ბიჭები ისეთ სულგულსდებენ, ანუ ხებრი ხდებიან, შეიძლება ხანდახან უყურო, აი ბოლო ზონის პროფესიონალი UFC მოჩუბარეს, მაგრამ ისინი ინდონეზე ტექნიკურად არიან რა განვითარებული, რა სხვანაირი თვალი უფრო დაამუღავებს ისინასაც ჩადიან და ნეიტრალური გადმოსახედი, როცა უბრალო ადამიანები შედიან რინგში და თავის სულს გულსდებენ და ბოლომდე იბრძვიან და ჩუქნიან ამ ჩვენ ამ სასწაულ ემოციებს რა, ეგ შეიძლება უფრო საინტერესო სანახავით იყოს, ვიდრე ძალიან გამოცდილი პროფესიონალების დეტალური და რაღაცა ესეთი მაღალი დონის ჩხუბები თუ იქნებდა, ძალიან სიამოვნებს. არც ერთი ჩხუბი არ ასანახაობა. სხვა ჩხუბი და ყველა დროზე ადრე დამთავრდა. ჯერ ერთი არ გასულა ბოლომდე სამი რაუნდი. გაოცებული. საერთოდ არ ველოდი ესე მაგრატო ე მიხარია რომ შენი დონის მებრძოლის გაოცება მოახერხეს ბიჭებმა. ძალიან მაგარი ბიჭები არიან. ნახოთ, ნახოთ, აბა. აი წეს ბიჭებმა. აი თაზო ჯებებით ემუშავება. და მოძრაობს. ძალიან ერთმანეთს აგე უკვე კარგად გაეცნეს. რამოდენიმე დარტყმის კომბინაცია განახორციელა თაზო, მაგრამ მიზანში ვერ მივიდა. ო, აი პირველი შეტაკება. სუბუკი აპერკოტი მოხდა გიორგის. ედავ შეძახილეს მაყურებლებიდან ჯუჩანს. ბეი ბეიო და აგე უწევს მან და აგე მიაღარა. აი აპერკოტები. მოწინააღმდეგე თითქოს იქცეოდა, მაგრამ კლინჩი შევიდა და უკვე კლინჩი მიდის ერთმანეთთან მუშაობა და აი ძალიან ბევრი ენერგიას ხარჯავენ ხოლმე ეს დროს კლინჩი. თან დარტყმების მიღება არ არის მარტივი, ეგეც ენერგიას გაცლის და ცოტა მეტი აზომება ჭირდება, რომ ვიცადო რომ გამოდგება, იმიტომ რომ მომ ჯუჯიტსუ მოკვდავა და ის ხელები და კუთები რომ მიჩეულია მან ჭიდაობას. ე ბატონო, სხვა შეთანხმებას ხო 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 აი მხრებით რა აქტიურად ემუშავებიან კლიჩი ერთმანეთს. ეხა მაგროს ჩამიჩი მიდის ხო შიგნიდან, ანუ ვიღა ძილობა ძლიერად მოდოდა რაღაცა გამოდო. კი, ანუ ტექნიკა, ანუ
მაგასაც თავისი კლინჩი ხაკმა დიდი ენერგია მიაქვს. მაგდოს არის რამდენიმე სუსტი წერტილი, სადაც უნდა გაუტარო დარტყმა ხუთი წელი. მაგალითად თუ შენს მოწინააღმდეგეს კარგი ნოკაუტის ხელი ან ძიმე ხელები აქვს, თუ გინდა რომ გაუნეიტრალო ეს ნოკაუტის დარტყმა და ძალა, სი კლინჩი უნდა ემუშაო, რომ დაუღალო ხელები. ესეთი ძიმე დარტყმა, ესეთი ძიმე დარტყმა რო აღარ ქონდეს. ხაზო ისევ შევიდა კლინჩი და დარტყმების გასვლა შეეცადა, მაგრამ გააშორა და გაგრძელდა. ესე იყო პირველ ნომერს, რომელი უფრო მუშაობს. ხაზო ხო? ხაზო. ხაზო მუშაობს პირველ ნომრად. ეს ალბათ უფრო ეს მოჭიდა ვისტი, რომ ეს სურვატიანი. ალბათ პირველი რაუნდის დასასრული. ჩაიარა, შეიძლება განაფყვეთი უპირატესობა არ ქონია, მაგრამ უფრო აქტიურობდა რა. 1-2 მიარტყა, მიაყარა, აი რომ მიაჭდებია ხოლმე კომბინაციები. პირველი რაუნდი თაზოსი იყო, ნამდვილად თაზოსი იყო. გადავიხებოთ. ეს ყველაზე რაღაცა ტაქტიკური ბრძოლაა. აი შეიძლება 3 რაუნდი გაიწელოს. აი ზუსტად ჯერჯერობით ოპირებდი ახლა პირველი პოტენციური 3 რაუნდი. პირველი პოტენციური 3 რაუნდი. სხვათა შორის დებიუტისთვის კარგად იბრძოლა პირველი რაუნდი. აი თაზოს თუ დავაკვირდები, ია ხა, ვა, ვა, წარმო. კარგად მუშაობს ხელებით, მაგრამ ისეთი ძლიერ დარტყმას არ აკეთებს, როგორც ჩანს უფრო ფულებზე მუშაობს. და ამას კიდე არასლის საშუალებას, რომ მუშაობს დარტყმები და ის ბოქსი გამოიყენოს, რაც კარგად მოძრაობდა იმის. ვიციან არ ერთმანეთის, აი ერთმანეთის სტრატეგია. იმის კვალობაზე რომ თაზოს არ აქვს კრივის გამოსტილება და ბექგრაუნდი, კარგად მოძრაობდა. რა ნაკერებულადაც მომეჩვენა თაზო, ვიდრე მის მოწინააღმდეგე. უფრო უტევდა რა, მაგრამ აი შეტევისას ფრთხილად უნდა იყოს, აგერ ხელები ახლა მაგრამ დაიწყო მეორე რაუნდი და გიორგ ძალიან მაგარი ჯები გაუტარა. კარგი ჯები იყო გიორგის შესრულებით, მაგრამ კარგი აპერკოტი დაახვედრა თაზო. დისტანციიდან თაზო თუ დაუდგება, უფრო ნაკლები შანსი ექნება, იგივე უნდა გააგრძელოს. ხო. აი, აი ვიძლი, ვიძლი ერი დარტყმა. ვიძლი იყო, მაგრამ როგორ ჩანს? როგორ ჩანს არ მოთავ შენიც ბატონო, ვიძლი ჩაიშლებოდა. აი ტანა გიორგი მეს დარტყმა. აი ვიძლი რამდენიაირად შეიძლება? სპორტითაც შეიძლება ჩაიშლოს და სპორტითაც. იკოს ფანტაშორის საკმაო დისკომფორტი არის, ოდესაც მემარცხენე მეტი დიდი ხმაური. წინააღმდეგე ხო რა სიტყვა? გააჩნია ვისტი. ხო. ჩემთვის მაგალითად ძალიან უხერხულია. ხო. არ მიყვარს მემარცხენეებთან ბრძოლა, მაგრამ არის ბევრი მეგობრები ის პირიქითაც, აი მაგალითად ემინემს აქ ეგეთი ფილმი South Pole რა ქვია რა და ანუ აი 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 კარგი კარგი სლაიში ცოტა უცნაური ეგრე არის საცის ცოტა უცნაური, მაგრამ შეიძლება იმდენად თავისებური იყოს უცნაური, იცი როგორ არის ეგ ბევრი ცაცია მებძოლი არ არის, შესაბამისად ბევრი მებძოლი არ არის მიჩეული. ხო, არ არიან მიჩეული ცაცია მებძოლებთან ბრძოლა. ისევ თაზო შევიდა. კლინჩი ემუშავება აქტიურად მარჯვენა ხელით. და შეიძლება იქიდან მოკეთდეს ეგრე. მაგრამ ტექნიკური თვალსაზრისით, როცა ცაცია ხდება მემარჯვენე მებძოლს, ფაქტურად 50-50-ია ყველაფერი გახსნილი გომია. მიჩევის და მიჩევის საკითხი. ხო. ოდნა დაგმილობა შეეტყოთ მებრძოლებს. ისევ ჯები, გიორგი შესულები. წინას წაროიცო, ცაციასთან ხარ. სპარინგებში თავა დამზადებს ცაცი. ეგრე არის ნამდვილად. აი მხრებით როგორ აქტიურად ემუშავებიან ერთმანეს და სხვათა შორის ერთი ნიუანსი დავიჭირე. გიორგი ოდესაც უტევს თავს მაძლი. მარტივად ახოტრებს აფეთქოს. კარგი მეორე რაუნდი ხოთა დაიგო. უფრო თანაბარი იყო ვიდრე პირველში, მაგრამ თაზოს უპირატესობა ქონდა ჩემი აზრით. მეორე რაუნდი კარგად დაიგო. პირველი რაუნდი და ამერიკელები ჩაუსვა. ალბათ უფრო ამ შემთხვევაში გიორგისთვის მეტი ფუტბოლი და როარ მიწეს თაზოს საშუალება, რომ შეამციროს დისტანცია და ჩორიდან ემუშაოს, მეტი შანსი ექნება და უფრო კარგი დარტყმებს გაუტარებს.
გაიგოთ რა გვილამაზე რა ჩვილებს გააკეთებენ მებრძოლები მესამე რაუნდისთვის ალბათ უფრო 1-1-ზე რაუნდი შეიძლება ითქვას იმიტომ რომ გიორგინას კარგი ჯემები გაუტარა მაგრამ შეამდონია და Korpus შემუშავებოდა. აი აი აი! აქ შეიძლება დამთავრდეს ახლა ყველაფერი, მეგობრებო. ნახა დუტებს, დუტებს და ისე როგორც ვიცი, ეგრე მოხრა არ შეიძლება. ასეთ კლინჩიც ასეთი უნდა. მაგრამ მაგარი კლინჩი იყო და აქტიურად ემუშავა თაზო კლინჩი და. ოკეი. აი გავარეთ დიკაფორტს. დაგურდები როგორც კი, თავი დისტანციას ამცირებს. მაშინაა. ხო. მაშინაა. და ცოტა უჭირს მუშაობა. კი, უნდა შეამციროს ყველა ვარიანტი დისტანცია და შესაბამისად უფრო პირველ ნომრად უნდა იმუშაოს, აი დააკარგე კროსი და პარა. კი, გიორგი პერიქი დისტანცია უნდა იმუშაოს, ხო? კი, და უფრო მეტი აქტი უნდა იყოს, ელოდება, მეც ელოდება და აი უკვე გაკრული ბრძოლა. კი ბატონო. აი აი თაზო მე ხალ მორალური უპირატესობა მე მგდაგინახე ამ მომენტში რა. დაუფთხა ძმა ის შესვას რა. თითქოს ოდნავ დაიღალა გიორგი. არა მაინდენად აქტიური არ არის, მაგრამ აი გააქტიურდა. უკვე დისტანციიდან ისვრის დარტყმებს. თაზო ისე კლინჩი. ესე კარგი იქნება MMA-ს ორთაბრძოლებიც რო ჩაატარონ გამას. ხო, საინტერესო იქნება. არა, თაზო გუძლიერესი მესამე რაუნდი ჩაატარა ჯერჯერობით. 10 წამი არის დარჩენილი მესამე რაუნდის დასრულებამდე და ასი, ასი! ეე, ნუ აკლეთ. ასი! გიორგის უჭის ბრძოლის გაგრძელება. კლინჩი ცდილობს გადასვლას. კარგი ბრძოლა, გიორგის ძალიან ძალიან კარგი ჯები აქვს და დამთავრდა ჩვენი მესამე რაუნდიც და საკმაოდ სამი რაუნდის მერე რა ხდება რომ გავაცნოთ ფესი და მეც რომ გავიგო რა ხდება აა ეხლა გველოდებით გამარჯვებულს ეს ანუ საჯები გადაწყვეტე გამარჯვებულს კი ეს დებიუტანტის ბრძოლა იყო და შესაძლოა შანსი რომ მეოთხე რაუნდი გაამატონ ხდება ხოლმე აი ნიჩია რო იყოს მაგალითად ნიჩია არ არსებობს გამარჯვებულს ჩვენთან არ არსებობს ნიჩია ჩვენთან არ არსებობს ნიჩია ანუ ზეგი სანამ მაგრამ რა არის გადამოწყვეტილების მიღებაში რა გაიგებელა ჩვენის ბიჭებმა ბიჭებო ნუ გაიქცევით თქვენ აღარ გელით დღეს ბრძოლები გაგვიზიარეთ გზნობები თაზო დიდი ხანია ვიცი რომ ერთი რავი წელწად ნახევარია ფიქრობ მუშტებზე ბრძოლას შედგა ეს დღე, როგორია? აი, კარგია. მას კითხო მაგ. ხალხო, გოჩელიშვილის ბრძოლის ნახვა არ გინდათ?
მეწელიწად ნახევარი ფიქრობდი ეკასი კიდე წელი ცხოვრება მაგაზე ფიქრობს სწორ კომენტარები დაწერო ესე მონა კარგია კიდევ ბოსტან ცხონერია მარა დიდი კაც სანდრო აქა ბავში პაუქს ბაღანა 6 წლის მომავალი ჩემპიონია დღეს დაბადების დღე აქვს და აი ამ ბავშვისთვის აპლოდისმენტები თუ შეიძლება წარმატებები და ლამაზი ბრძოლა რა არ მომეწონა როგორ ვიჩხუბე მოემზადები და უფრო მაგრად ვიჩხუბე რატო არ მოგეწონა კაცო ჩვენ მოგვეწონა და დიდი მადლობა ყველა შემწვრთნელს გიორგი გოჩელიაშვილს რასაც კი შემართა ეგ კაცი მასწავლიდა გიგა კუხალაშვილი სადაც ხარ დიდი მადლობა ჩემ ძმას და ჩემ სეკუნდანტს დიდი მადლობა იო ორი ოდა სიტყვა გითხარი აბა პირველში მოგესალმებით ყველას მადლობა ყველას მოგზანებისთვის და გულშემატკივრობისთვის რავი მოხარული ვარ ამ ბრძოლით პირველად ვიბრძოლე ასე რა წინაში სამწუხაროდ ტრავმა მივიღე გაუთვალისწინებელი და საერთოდ ვერ ვიჩხუბე 90 წამის მეტი ამიტომ რავი მოხარული ვარ საერთოდ მომზადებელმა ვიჩხუბე ხა და შემდეგში რა თქმა უნდა მომზადებული გამოვარ მადლობა ყველას და მადლობა ჩემს მასგი და ჩემს მასგი გაიხარეთ გაიხარეთ დიდი მადლობა ბიჭებს აპლოდისმენტები ეს ზოლა არის გარკვეულ დონეზე რევანში ვინაიდან ორივე სპორტსმენი არიან გამოცდილი კიკბოქსიორები ანგარიში აქვთ ერთით დიდი სიამოვნებით ამ რინგზე ვიწევ გამოცდილ კიკბოქსიორს როლო ჩარჩავა მარგალ კოჩბორი გიმეგრელი შემოდის რინგზე მეგობრებო ნახოთ რა შეასრულებს გამოყვება თუ არა ის მეგრული სისქია ბაში როლო მე მეგრელი ვიდრე უბაზრობ მეგრელი კი არ ვარ შენ მეგრელი ხარ ხო არა უკვე შენ მეგრელი გოლი ხარ და მეგრული ხები და ჩატარებული კიკბოქსინგის წესებით და მათი ანგარიში არის ერთი და უკვე კი კიკბოქსინგის წესებით ერთი როლონ გაიმარჯვა და ერთი სლავა მარგიშვილმა და მე საკმაოდ კარგად ვიცი რაღაცხრივ რემატჩი არის შეიძლება ითქვას და ეს იქნება მათი მესამე ორთა ბრძოლა ციკო რა მაინტერესებს იცი აი როცა უკვე ნაბრძოლი გაქვს სხვა შემოწინააღმდეგეს და რამდენად სვლისა შენ მიდგომას კონკრეტული ბრძოლის ასაკურველი როცა იცი უკვე შენი მოწინააღმდეგე იცი მისი პლუსები მინუსები შესაბამისად უფრო მარტივი იქნება შენთვის მასთან ბრძოლა კი ბატონო მაგრამ ამ შემთხვევაში რა ოპონენტმა ხო იცის უკვე შენ ასაკურველი კარჩავა ლოლოს მეტოქეკი ხამას გაბრძელი მებრძოლი სლავა სლავას აქვს უკვე გამას რინგი არაერთხელ გამონაცადი სლავას აქვს ორი მოგება და ნული წაგება ამ რევანში ნახოთ ძალა მოგებული ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ ჩვენთან ფრე არ არსებობს სხვათა შორის საინტერესო მომენტია რომ 85 კილოგრამის კატეგორიაში არის ბრძოლები და ხელთათმანების გარეშე იბრძვიან შიშველი ხელებით როგორც ხედავ ზიკო და დაძაბული ორთაბრძოლა იქნება ფიზიკაზეც როლოსო საკმაოდ კარგად არის მომზადებული და იგივე სიტყვები სლავაზეც ორი საკმაოდ გამოცდილი მებრძოლი დაეტაკება ისე ერთმანეს და ეცდებიან მოიპოვონ უპირატესობა მათ ანგარიში რომელიც ერთით არის Woo!
წავიდა პირველი რაუნდი. სლავა მარგიშვილმა ალბათ დისტანციიდან დაიმუშაოს, რადგან სიმაღლე უწყობს ხელს, როგორც ხედავდა აქვს უპირატესობა სიმაღლის. როლოკი უნდა ცდილობდეს დისტანციის შემცირებას და უკვე ახლო დისტანციიდან დარტყმების განხორციელებას. აი რისი მცდელობაც ჰქონდა, აი ძალიან მაგარი დარტყმები გაიცვალა ერთმანეთში და უკვე კლინჩი აქტიურად ემუშავებიან ერთმანეთს მებრძოლები. საჯმა თავისი სიტყვის ფასის დაფასება მოიქროვა აუდიტორიის და აი მოკნა ბექვისტი მეორე ბექვისტი ზედიზე ან მაგდროს ინერციით აბატონებს კნეული შეიძლება გამოდის ხედავთ ბევრჯერ შეიძლება მაგდროს ძალიან ცუდი გაგიტარა როცა შეიძლება მოულოდნელობისგან საკმაოდ ბრმა დარტყმა შეიძლება გამოდგეს და ეგრევე გათიშეს მოწინააღმდეგე. კარგ დარტყმებს აკეთებს კონკრეტულად. კლინჩი მაგრად მუშაობენ, საკმაოდ კარგად მუშაობენ და თან პატივისემაც აქვთ ერთმანეთის მიმართ. ზოგადად ერთმანეთის მიმართ პატივისემას უკვე გამოსტილი მემძოლები გამოხატავენ ხოლმე. აქტიურად. რესპექტი უპირველეს ყოვლისა, აი კიდევ ერთი ბექვისტი და უტარა ისე. მე მგონი გაუტარა, ხო, ზიკო ამჯერად ეს ბექვისტი. ეთქინა, ეთქინა ძმას ეწყობა. მაგრამ აი ეს და არა, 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 აქ ძელებს მათ ჩაურებულა. აი ძალიან მაგარი ოვერჰენდი იყო მე მგონი. ჩერაკდა რა თქოს, ვერ დავინახეთ რამდენად უპირველეს ეწყობა, რომ გამოსული მებრძოლები არ და ორივე სტილებს თოი. კი. აი რო კორპუსი კარგად ემუშავება შესვლის დროს და შემდეგ სტილოს უკვე თავში გადავიდეს. და აბა ძალიან ტექნიკური ბრძოლა მიდის და ძალიან სერიოზულ დარტყმებს ატარებს როგორც ერთი მესამე მეორე მხარე. სხვათაშორის ვერავის ჩემ პირატესობას ვერ მივანიჭებ ამ ბრძოლაში თანაბარი პირველი რაუნდი იყო ჩემპიონატის. სტილისტიკური შეტაკებაც არის დისკომფორტს უქმნის როლო სლავას მუშაობის მხრივ არაც ის მუშაობას ოდესაც აფრო შეიძლება ვწდები მაგრამ რასაც ვაკვირდები მგონი აქ შენი სიმაღლის უპირატესობა დიდად უპირატესობა არაა იმიტომ რომ ნეხით რო არ ნეხით რო არ გეტყავთ რომ უფრო მარტივად მუშაობს გონო და მეტი შანსია რომ მაგარმა ხელი მოაწყოს ხო ხო შეიძლება ვწდები არ ვიცი რომ რას ვაკვირდები წინაშე ახლო დისტანციიდან ვიდრე კი, ისე პატივისცემა გამოხატეს მემძოლი გარკვეულს მიმართ. აი ესე მე როგორ შეგვიძლია ზიკო, სხვა მაინც დისტანციიდან და იმუშავოს ჯეგები, ხო, ძირითადად. აი, მაგარი. აი, მარტივა ჩემოდის ახლო დისტანციას და ძალიან მაგარი დარტყმები განახორციელა. ეფაში იყო დარტყმა, ну რაც წესების მიხედვით რა თქმა უნდა არ შეიძლება, მაგრამ ხდება ხოლმე. შეიძლება საერთოდ არ გინდოდეს და ქონდეს სურვილი რომ კეფაში დაატყა, მაგრამ შემთხვევით მოხდა ეს ყველაფერი. აი კლინჩი მუშაობენ ისინი, მეგობრებო. როლო რო აქ არის, რაგნარიც აქ არის. აი ძალიან მაგარი მარჯვენა ბაკალოი. არა იღებს, იღებს ჯერჯერო. დარტყმები აი. ნახოთ აბა. მაგარი დარტყმები გაცვალეს. სერიოზული მაგარი დარტყმები გაცვალეს. ჩანს მათი პროფესიონალიზმი და გამოცდილება, რომ შეუძლიათ ასეთ დაძაბულობებში მას თავისი დაიკავონ, რომ არ აი აი როლო როდესაც აკეთებს შესვლას და აფეთქებას, კომბინაციებით ემუშავება, ხო, თითქმის იქ. აქტიურად. ანუ სწორად შეგს რა. კლინჩი წერი, მაგრამ მუშაობს ორივეებში და კლინჩი ამ სპორტის გარდამავალი ნაწილი არის რა, ყველა ვარიანტში გიწევს კლინჩი მუშაობა და ბევრი მიზეზი აქვს ზოგადად. ახე ბიჭო, ერთის და არტყავს მეორეს, ეს ურტყავს, რა ხდება? სტოპ. არა, არა, არ ატარებენ დარტყმებს უპასუხოდ რა, ორივე იმენა ეგრევე აძლევს პასუხს. ან
ურკანაც არიხებს არც ერთი მეგობარი. კეპასით კიებს აქ ერთ-ერთი მებრძოლი. საკმაოდ საშიშია სხვადასხვაგვარ კეპაში დარტყმება. ხო, ძალიან დიდ ტრავმებთან არის დაკავშირებული. ეს საკმაოდ სერიოზულ ტრავმებთან. მებრძოლმა ყურადღები თუნდა იყოს, რომ თავის მეგობრის კეპაში არ უტყას ხშირა. რამდენი დარტყმა? ადიკრესი გაიტარა. Bravo, აი რაუნდის დამთავრება. მუშაობა და საკმაოდ ეფექტურია, კარგად უტარებს აპერკოტებს. საერთო ჯამში დაძაბული მეორე რაუნდი იყო და დაძაბული ბრძოლა მიდის. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად იმისა, რომ სარეიტინგო ბრძოლა, სადაც არ არის აუცილებელი ხელთათმანის გარეშე ჩხუბი, ბიჭებმა გადაწყვიტეს, რომ შიშველი მუშტებით ებრძოლათ. ამიტომ აპლოდისმენტები მებრძოლებს. უყურებთ. მერაც მომეწონა ეხა პირველ რაუნდში როლო თუ დააკვირდებოდი სო ამ იხრებოდა წინ თავი და დაანაიას ჰუკებს და ვაილდ ოვერჰენდებს იქნევდა რაც არაზრდა საშუალებას მის მოწინააღმდეგეს რომ პირდაპირ დარტყმები გაიცვალა მაგრამ დააკვირდებით მეორე რაუნდში შეცვალა რაღაცები და დაიწყო აპეკოტებით მუშაობა და თავის სიხცეს ყველა შემოსვლაზე უკვე კარგ აპეკოტებს უტარებდა სადაც ჩანს გამოსტილება და პროფესიონალიზმი ეი დაძაბული მესამე რაუნდი გვექნება. წავიდა მესამე რაუნდი, გადამწყვეტი რაუნდი. ალბათ ეს რაუნდი გადაწყვეტს ვინ მოიგებს სამწუხაროდ. გამოჩნდება უკვე პრობლემების განვითარებას. ემზადება ეხა აფეთქებისთვის, აი სიჩუმე შტორმის წინ როგორც იყო. აი დროლომაც უფრო ახლა სანამ შევა. ფიქრობს და უფრო ელოდება კარგი თქმა მომენტებია ენერგიას მეური დაიწყეს. აი დაიწყეს. საკმაოდ დაძაბულები არიან აი ამ დროს. აი კარგად აიცილა ბექვისტი როლობა შეიძლება ყავს და არ შე არა ძმა კეპაში დარტყმა მართლა არ შეიძლება შეიძლება ეგონოს რომ აი არაფერი არ ზა ძალიან საშიშია პირდაპირ მოქმედებს ხედველობაზე და ძალიან ბევრ სხვა რაღაცაზე რაც ზურგის ტვინი მანდგადი შეიძლება ძალიან საფათოა ასე რომ სახე აი საძმა კატეგორიულობა გააფრთხილოს რომ აი კარგი აფეთქება როლო შესრულებით უკვე იმდენად დაძაბული მომენტია ნებისმიერ დროს შეიძლება ვნახოთ ძოლის განვითარება. თანაც ძიმეწონაში ვარ ერთი დარტყმა ბევრად სტრატეგიაზე რა კარგად ემუშავება როლო მაგარი აფეთქება გააკეთა დარტყმებით. ძალიან ტექნიკური და სუფთა ბრძოლას გვაჩვენებენ ბიჭები. გონი აი მაგარი ჯები გაუტარა უკვე როლოს ეთყობა სახეზე ზიანი აქ მიღებული და სლავა მეხა დაიწყო მე მგონი სწორად მუშაობა რეალურად მისი ფიზიკა დისტანცია კი მისი ფიზიკა არის საშუალებასაც აძლევს ეგ არის რომ დისტანციიდან ალბათ ეს ბრძოლა ამ ეტაპზე კანდიდატი საღამოს ბრძოლის და სიტყვა შესაძლებელი არის შესაძლებელი არის ტექნიკური ძალიან ჭკვიანური გამართული ბრძოლა და რესპექტით პატივისემაც სიგზნობოდა მებრძოლებს შორის ერთმანეთს მიმართა აი ბრძოლა კი მე ალბათ ჩემთვის
ჩაკური და არა ჩობაცახეს ეს ბიჭებმა ეს ანუ აკიმენა ძალიან მაგარი ბიჭები არის ძალიან მომეწონა ეს ბრძოლა ის ფიქრი ფენის აკმი არა ამსაჯობა მაგრამ მე ალბათ უფრო სლავასკენ გადავიხრებოდი ახლა მე მეოთხე რაუნდში შეუშვებდი ბიჭებს მე უფრო მიყვარს ბოლო რაუნდში რომ ბოლო რაუნდში რომ იგებს სისხლის ფელი გიუნახარ დღეს კიდევ ერთხელ ბიჭებს სისხლი არ დაენანათ უშტები არ დაენანათ ძალიან ხარი რაღაცა აი ისეთ ისმენტებია მეტი არ შეგვიძლია შეხვდეთ ბიჭებს ხმაური ამ რაღაცში გამარჯვებულია ქულების ასობით სლავა მარგი კარგი იყო სლავა გილოცავ გილოცავ ნალის წაგებების მხრივ შენარჩუნებას როგორია როგორია რევანში კმაყოფილი ხარ თუ არა ამ ბრძოლით რა სიტყვი მოგესალმებით როლოს პატივისცემა ჩემგან ძალიან დაღლილი ვარ გადლობა მინდა გადაუხადო ჩემ კუთხეს ორგანიზატორებს გიორგის გიგას და ყველა ჩემ გულში მაგიორს მეტი ვერაფრის თქმის შემადგენლობა სლავა გილოცავ კიდევ ერთხელ ასეთ მაგარი ბრძოლის შედარებას და ასეთ მოგებას ხოლო მიუხედავად დამარცხებისა მე მინდა მოგილოცო რომ ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარე კაი დებიუტი იყო ხა ზოგადად როგორ მოგეწონა შიშვალ მუშტაბზე ბრძოლა როგორია მუშტი გრივი მოგესალმებით პირველ რიგში ეს მიგულ შემატკივრა დებიუტი იყო ჩემი შიშველი მუშტები ა სპეციფიკურია თუმცა საერთოდ არ ვიყავი ფორმაში თავს არ ვიმართლებ მარტო ვარჯიშობას თუ ისე ბოლოს რაღაცები ვაფშე არ გეტყობა თუ ფორმაში არიყავი ო ეს ძალიან ცუდი ფორმა და სამწუხაროდ იმის 10% ვერ ვაჩვენებ რინგზე რაც მართლა შემულოცავ სლავას და მადლობა რომ აქვიყავი ალბათ დავბრუნდები აი ხარ დიდი მადლობა შენ ლოლო აპლოდისმენტები ჩვენი მტაცებელი დავით ბადურაშვილი ბარა რელაქსაციურ სიმღერაზე შემოდის ანუ ბადურაშობა სხვათაშორის არაერთხელ გამოიწვია ფოლადა იმის მიუხედავად რომ 10 წონითი კატეგორია განსხვავდება საერთოდ ანუ ბადურაშვილი იბრძოდა 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ფოლადიშვილი 70 კილოგრამში თუმცა ეს ბრძოლა გამართება როგორც შეცნობილია 75 კილოგრამ წონით კი საშუალოზე რა კი ბატონო და ფოლადას ფოლადიშვილს გამაში სამი ბრძოლა აქვს გამართული და ორში გამარჯვება მოიპოვა ზოგადად ფოლადიშვილის ბრძოლებს გამოვარჩევი სანახაობრივი ბრძოლები საკმაოდ ეს მისთვის გამას მეხუთე შეჯიბრია არა შეცდი მეექვსე დავით საკ უკვე ორი მოგება და ორი წაგება დავით პრედატორ ბადურაშვილი დავითმა გამოიწვია მისი ოდესღაც ყოფილი და ახლანდელი მეტოქე ჩვენი ჰოლადა გიორგი ჰოლადაშვილი გიორგის გამოვარჩევდი საკმაოდ სანახაობრივი ორთაბრძოლები აქვს ტემპის მხრივ სულ მაღალ ტემპში მიდის ბრძოლა
ბევრი BPM-ი აქვს რეპერების ენაზე 150. საკურებლებისთვის თავა და რა ცნობილი ბიჭია. მან პირველმა გააკეთა საღამოს ბრძოლა გამასე. გამას პირველს შეჯიბზე. და ყველა არის ერთ-ერთი მებრძოლი რომელსაც თითქმის ყველა ბრძოლა საღამოს ბრძოლათ არის ცნობილი. ყველას რეკორდია. 4 ბრძოლა. ერთი ნიჩია, რომელიც პრეცედენტი გახდა იმისა, რომ ნიჩია ჩვენთან აღარსებობს. და სამი დამაჯერებელი მოგება. გიორგი, ფოლადა, ფოლადაშვილი! ბადურაშვილის წინააღმდეგ. ფოლადა ბადურაშვილის წინააღმდეგ. ნახოთ მეგობრებო, ძალიან დაძაბულ სანახაობას პირდება თვითონ სათაური ამ ორთა ბრძოლის და როგორ განვითარდება შოხდეთ აპლოდისმენტები! ეს ბიჭი ბახსოვს მე ვა დამყოფი რა სტილისტიკურად საერთოდ სხვადასხვა ბიჭია გადარეული საერთოდ სხვადასხვა სტილი ნახოთ აბა და ტემპიც ტემსაც განვასხვაობდი რა ფოლადა სულ მაღალ ტემპში უყავს აქტიური მუშაობა ბადურაშვილს უყავს თემა რომ დააწყნაროს და თავდაჯერებულად თამამად ემუშავოს ნახოთ ნახოთ ანუ სტილისტიკების განსხვავება სვანეთს ფოლადაშვილი ვარჯიშობს ჩემპიონთა აკადემიაში. რამდენად შემთხვევით ცნობილია, აი ბადურაშვილზე სამწუხაროდ არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ კიკბოქსინგის ბევრი ბრძოლა აქვს ჩატარებული, თუ არ ვცდები, საკმაოდ წარმატებულია. ან გამოსტილი ბიჭია. დაჯირო, პირველი რაუნდი. დაიწყო. დაიწყო მოკლედ გლადიატორთა შერკინება. ასკად მაყურებლებიდანაც ხარდაჭერა აქვს ამ ბიჭებს უკვე იციან მათ შესახებ დამწეს საზოგადოება. კი, ფოლადას გამოდაველოდოთ აქტიურ აფეთქებებს. ჯერ აი იცნობენ ერთმანეთს რინგზე ემზადებიან. კი, ბადურაშვილი დისტანციიდან ცდილობს ჯერ დატყვევის განხორციელებას და შეიძლება ვთქვა რომ მეტოქეს სწავლობს როგორ უნდა მიუახლოვდეს, როგორ შეამცეროს დისტანცია. ჯერ იგებს საერთოდ რა ტაქტიკით იქნება უკეთესი რომ ეს ბრძოლა ჩაატაროს. აი სიტყვაში წაუბენ ერთად. აი კარგი მარცხენა პირდაპირი ეხლა. თვალში მოხდა ეხლა. მორჩა? ხო. თვალში ხდება რა. ექიმი. ამ დროს დრო ჩერდება ზოგადად, ექიმი მოდის და ამოწმებს მებრძოლის სტატუსს. თუ ექიმი იტყვის რომ მებრძოლისთვის უკვე საშიში არის ბრძოლის გაგრძელება და მის ჯანმრთელობას უფრო მეტი ზიანი მიადგება ამ შემთხვევაში. ექიმის მითითებით ჩერდება ბრძოლა, სხვა შემთხვევაში არ თავდა გრძელება. ანუ ტექნიკური ნოკაუტის სახით შეიძლება ჩაითვალოს, ვისაც ვეღარ შეუძლია გაგრძელება, ის არ ავტომატურად ამარცხებულად თუ შემოვლან ჩაიშალოს, ჩხუბი რა უკრად მოხდა და დავა შემდეგში ვიჭა ჩაიშალოს, შეიძლება მოგება სადაც გამოცხადდეს. ესეთი სტატუსიც აქვს ბრძოლას, რომ არ შემდგარი ბრძოლა არის. ანუ სიტყვაზე ფსონი რომ დამედო მე აქ ნებისმიერ ორთა ბრძოლაზე და ესეთი რაც ჩაშლილი იყო უკან ამიბრუნდებოდა ფული მარტო დრო გამოცხადდა. მე ავტომატურად ვერ გეტყვი სამწუხაროდ. არ ვიცი მაგან ბავში. მაგრამ აი აგძელებენ. აგძელებენ, აგძელებენ რაც თავარია და ნახოთ აბა ბიჭო. ბოლადიშვილი კარგად მოძრაობს და საკმაოდ ხარტი არის. მაგრამ ეხლა გაუჩერდა როგორც ხედავთ და ჩართეს უკვე ბიჭებმა. კი. და დაიცვა მე მგონი თავი ამ სპორტში. ხეხებში შედის ეგ უკვე სხვა სპორტი, ანუ ამ სპორტის სხვა განხრის და სხვა წესები ფუციები იგივეა. ბალანსი დაკარგა და თავები შეტაკება იყო ერთმანეთთან და ამან გამოიწვია. დამშნავარია კოორდინირება ბალანსი წონასწორობის დაცვა ეს საკმაოდ კერნეულია შუბლის მირთმა მოცინააღმდეგეზე ისევ შუბლის ადგილას იმიტომ ყველაზე ძლიერი ძვალი არის როგორც იყო თქვა შუბლის არეში და მათი შეტაკება კი მოკლედ დაძაბულად გრძელდება რამდენი წვირი შერყევა უკვე შენიაზე დამჭო ორ ნახევარზე მეტი. ბექვის
Bravo. Maram khelshi muatqa. Tsan estetiuri dartma iqo, sheba isi ar mokhvedroda, mara tsa alamaza chanda. Khelshi mokhto, ise qmashi ro mokhvedroda, sakmao didi shansi iqo ro nokauti iqopeli. Zeu dartma. Nahe sakhis mimikebi dertma i tsan ishlebe, ro jer qolaperi tsina abzolashi megobeli. 10 წამი არის დარჩენილი პირველი რაუნდის დასრულებამდე და კლინჩი აგრძელებენ მებრძოლები მუშაობას. აი პირველი რაუნდის ასასულიც ვიხილეთ. ბრავო, ბრავო ბიჭებს, ბრავო. მადლობა ბიჭებს. რაღაც მიზეზების გამო ბევრჯერ მოუწიათ გაჩერება, მაგრამ იმედია მეორე რაუნდში არ იქნება. მან დინამიკა ცოტა უკარგავს თვითონ ბრძოლას ეკომენტი, მაგრამ რაც იბრძოლეს, იმ დაან მაგარი ტექნიკური სანახაობა აჩვენეს ბიჭებმა. 1-2 და ბექფისტი გამიშოთა, მაგრამ აი პირველი ბექფისტი იყო, რომელიც დღევანდ ლამაზილეთი შესრულება და იმედია კიდე არაერთი ლამაზილეთი გველის ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ორივე მომწოს ეთხობა, რომ ძალიან სერიოზულ ოსტატობას ფლობენ თავის საქმეს. ნახოთ აბა ზიკოსთან აქვს ესეთი კითხვა. ზიკო, ამ დროს რო ყოფილიყავი ფოლადის კუთხეში, როგორ ჩევას ვიცენდი? აი შენ რო ყოფილიყავი სეკუნდა. გახლა ბიჭები! ხო. აჰა. ეხლა ჯერჯერობით ბევრ პროაქტიურად იმუშაოს ბოლოდაში. და ბადურაშვილის შემთხვევაში აქტიურად კლინჩი, მაგრამ გააჩერებს. ეი, ჯერჯერობით ბადურაშვილმა უფრო მეტი დარტყმა განახორციელა ამ რაუნდში და აქტიურად არაცვლის ფოლადას მუშაობის საშუალებას არ აძლევს. აღარ იმჩნევა. კარგი აფეთკოტი იყო ფოლადაშვილისგან. ამ დროს ძალიან საშიში არის, როგორც ქვედა სართულიდან, როდესაც ერთა მოდის და ბაკავი მიაქვს თავისკენ, სულგული მიფაცქალებს ხოლმე ეგეთ მომენტებში. ზოგადად კუთხე რო ეუნება ესეთ კომენტარს მოწინააღმდეგეზე, რომ კარნახოს აი ცოტას და მოკვდება ეგეთ ამოკიდებულებაზე რა სპიქერო. აღმოვიდა მაგრამ ის ერთ დამიგონია ჩემს მარ დაგამიგონია. ბაი. ალბათ მოგამიგონი რამეც. ფაულ დემოტივაცია არ არის როგორც ასე. ხოლო წამები მორჩა მეორე რაუნდის დასრულდა. ბადურაშვილს გამოარჩევდი, ანუ მეორე რაუნდში მუშაობის ხრივ. აი სპენი აზრით, აი ჯერჯერობით პირველი ორი რაუნდის ჯამში ვისკენ გადაიხრებოდა თქვენი სიმპათია და ხმა ამ შემთხვევაში. ძალიან ახლო ბრძოლა. ახლობდოლა, მაგრამ ალბათ ბადურაშვილი მეორე რაუნდში მეც ან გულაი, მაგრამ ძალიან ახლობდა. ზილეთები შეასრულა. არ გამიკურდება თუ ბადურაშვილისკენაც გადაიხრებიან საჯები რა. პრო ძალიან ახლობდოლა. ან მესამე რაუნდი როგორც წინა ჯგუფში იყო ამ შემთხვევაში სამშოვან და გადაწყვეტი შეება ახლა. ეი, საკმაოდ ჩემი აზრით ფოლადა უნდა ჩაირთოს ახლა და მთელი თავისი ენერგია რაც კი აქვს შემორჩენილი
Maksimalurat. შედარებით მეტი მოძრაობა დაიწყო, რაც კარგია, რა თქმა უნდა. Მაგრამ თითქოს მაინც ელოდება. წინა ხელი სუ ჩამოწეული აქვს და თითქმის ყველა ოვერჰენდი კროსი შეიძლება რომ გაუვიდეს. მარტივად გაუვიდეს. Ნამ სამწუხარო შირათა ნამდეგე. ბადურაშვილმა რომ ხშირად კროსი იქნიოს. Ano ve marjuana overhandi. Ay peki verti. İna gel, şu çana çalıyor. Bak sota gaxsnili ak. Ay zusta digi ve mohta rat. Efa şen tkuri tina sarme tkuri. Ama namadeni me jebi ga utara efa. Ay na gel, kola jebi. Ay ay seriyo. Ay magari apetkeba, magram pasu khops. Kola da şuna. Ay kombinasyon şu çapmış. Vay. Ay kargi gasla magram. Badurashvili pasuxobs. Ekhan loni upro mesame raundshi upro meti datkneps. Badurashvili amshoba. Ay sisxli vikhilet upro sis. Ay seriozule simarjuena amokhta ekhan. Efektivno. Kide verti. Magram bevri dartqa miigo tutonats. Seteoze megobrebo rakhteba. Ay mesame raundi. Sruli sigije iqo es raundi, sruli sigije. Bravo, bravo. Საინტერესო იქნება მსაჯები რა გადა აი ამას დავამატებდი უკვე მეოთხე რაუნდს მე მეピრადა არა გულა ნუ სანახაობის ხრივ არ გააჩერო რა კიდე უნდა იბრძოლო მაჭერა საჭირო კი ვითხოვს მეოთხე რაუნდს. მე თვითონ მარტო ჩვენ არ ყოფილვართ. მეოთხე რაუნდში. მარტო ჩვენ არ ყოფილვართ სისხლის ძველები. და სამ ბადურაშვილი უფრო სვეჟა ჩანს ესეთ რაუნდი და სამ ბევრი. ყველოდოდ რა მოხდება, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ. ისე დავთვალეთ, ისე დავთვალეთ, როგორ საჯებნა მითხრეს. Magran Komtors energetika kan. Gamodis qovelnair. Ta chuenta ra. Khlearam khle. Deot khleundi. Deot khleundi daamates siko. Auditoria, lasat sitkhovda zbao. Yotke raundi tu Paladashvili moigo, 2-2 ikneba, mashin ra ikneba. Ai ase ro vtkot. Am ideashi. Mekhute raundi, ratovats ara megob. Ideashi arastori var, imetoro tu sam raundshi tkves ro meotke raundi esajves, ekneba. Mashin, kho, pre iqo es sam raundi. Kho, sam raundi. Ano 1 raundi iqo Badurashvilis, ki? 1 raundi Paladashvili da 1 pre. Ekhe, akhe ai. Ekhe chemi azit ra mokhta, itsi? კი პირველი ორი რაუნდი მოიგო ბადურაშვილმა, მაგრამ ფოლადაშვილმა მესამე რაუნდი აშკარა უპირატესობით და თუ დაუშვათ 10-9 იყო პირველი ორი რაუნდი, 10-9, 10-8 იყო ეხა მესამე რაუნდი და აი ეს ხე რაუნდი გადაწყვეტს. ეს იქნება უკვე ბადურაშვილი უფრო დაღლილი ჩანს, მაგრამ აი ხა უფრო ეს მებრძოლისული გადაწყვეტს. კი, აი აქ ხასიათი უკვე და ხასიათი გადაწყვეტს ვინ მოიგებს ამ ბრძოლას. აქ გამოჩნდება უკვე ხასიათი მებრძოლების. ფოლადას როგორც ხედავ, საკმაოდ მოტივირებული არის და სურს ამ ბრძოლის წამოღება. წავიდა. ეხლა არ იქნება არანაირი დანდობა ჩემი აზრით. ფოლადამ იგივე
იგივე ახლა ბიჭები მეტი ხარ და უფრო წარმატებული იქნება. ნამდვილად ეგრე არის მთელი ძალა და ენერგია ორივე მებრძოლმა უნდა ჩადოს ამ რაუნდში. უკვე გარისხვისაც ეშინიათ ხო იმენა ბიჭებს? აქ შიში უფრო ნაკლებად შეიძლება ითქვას, აქ უფრო დაგლებიც არიან და სწორად ცდილობენ რომ გათვალონ ენერგია. აი კორპუსში მაგრა დამუშავება. კომბინაციები გააკეთა კორპუსში ბოლდაშმა. აი ფოლადა მაქსიმ გორი სერიოზული უპირატესობა მიიღო. აქტიურ შემტევ ფაზაში გადავიდა ფოლადა, ხო ჩანს. აი არცის ცილდება კუთხეს, როდესაც საჯი აჩელებს და უმალვე სტილოს ბრძოლის გაგრძელებას და განახლებას. გონი ფოლადაშვილს მიაქვს ეს რაუნდი ჯერჯერობით. ბადურაშვილმა უნდა მოუმატოს ცოტა, თუ უნდა რომ მოიგოს ეს ბრძოლა. აი უნდა იმოძრაოს, არ უნდა გაუჩერდეს. აი ეხა ცოტა ჩართო მოუმატა. ეს რაუნდიც ჩემი აზრით ჯერჯერობით ბადურაშვილს. აი ბადურაშვილი უფრო გააქტიურდა ეხა. თუ დააკვირდეს იქო რაღაც მალული დარტყმებიც აქვს რა. ბოლოს მარჯვნიდან ბოლოს თავის დიდი ყურადღება ჭირდება რომ დაინახო რა რაღაც ისე დარტყმებს უშვებს. ორივე სპორტმენი 10 წამი მეოთხე რაუნდის დასრულებამდე და არ ვიცი სიტყვები ზედმეტია. ყველაფერი ჩადეს ბიჭებმა. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. დაძაბული მეოთხე რაუნდი იყო. მე თული გადასაწყვეტია ბრძოლა. ამ დროს ნამდვილად არ მინდა მთავარი საჯის როლში ვიყო. არც მე. სანახაობრივი ბრძოლა გამოიგო. არა, ეს აშკარად ჯერჯერობით ჰაილაიტია დღევანდელი საღამოსი. მიუხედავად იმისა, რომ არაერთი სანახაობრივი ბრძოლა ჰქონდა, ამან საერთოდ ახალ ლეველზე აიყვანა დღევანდელი საღამო და საერთოდ აღარ ვიცი უკვე რა ხდება, ვინ იგებს, ვინ აგებს, უბრალოდ იმწვია ბიჭები როგორ ჩანს. მეხუთე რაუნდიც იქნება? მეხუთე რაუნდი. თული გადასაწყვეტია ჩემი აზრით. საინტერესოა ვის მიცემენ გამარჯვებას. ველოდებით გადაწყვეტილებას. მე ხუთი ჯერ ვერ გადაწყვეტეს. მე სადაც დაძაბული ჭობა მიდის. 4 რაუნდი. ხოლოდაშვილი დაიწყო აქტიურად. ბადურაშვილმა დაამთავრა აქტიურად. ძალიან ხტულია რა. ჩეხუანჩიდან ხოზია ვერ ეპია რო ფეხზე ხواس. არა, აბრაუჩი ძალიან მაგარ ენერგიაზე იყო. ნახოთ, ნახოთ მეხუთე. საჯებნა ერთხმოვნად ვერ მიიღეს გადაწყვეტილება. მაგრამ საჯების უმრავლესობით მოგებულია. გიორგი ფალადა! ფალადაშვილი! იმენა მხრებში მიტყავდი და მეხუთებო. აი, ჩემი აზრი ესეთი არის. შეიძლება, შეიძლება სხვა მოდი არ გეხუთებო ესეები ბრძოლა. გიჟობა ის. ერთი მათ მეუნი. კარგი, გიორგი, გილოცავ. მეხუთე? მეხუთე მოგებას. მე მგონი ეს ჩუბი აშკარა პრეტენდენტია საღამოს ბრძოლაზე. Thank you.
გვიზიარებ ხოლმე როგორი იყო 4 რაუნდის ჩატარება სიმართლე ვთქვა სად ვიყავ ვიმზადებოდი მე ვსვარჯიშობდი და მაგარი ბიჭია ვაღიარებ მეორე ჯერ ვიჩხუბეთ ორივე ჯერ გამიჭირდა ამჯერად უფრო გამიჭირდა იმის ბრალია ჩემი დრო მეური ვინერვიულე სად ვიყავი არ ვიცი ეს ბიჭი სად იყო თუ არ იყო მარა აი ჩხუბი შემომთავაზა მადლობა ჩემე თქეს მადლობა ყველა ვინც მოხვედით ვინც მხარს მიჭერთ ვინც შეიძლება არ მიჭერთ მარა მაინც ამ სპორტს ასე თუ ისე მაინც წინ წაწევთ და ესეც ხდება რა მადლობა ყველას დიდი დავით ნომინალურად წაგება ჩაითვალა მაგ ეს ერთ-ერთი ყველაზე უმაგრესი ბრძოლა რაც ზოგადად გამაში ყოფილა ავი топ 5-ეულში თუ 10-ეულში მაინც შეიძლება შევიდეს და შენი ბრძოლა პირველი ნომერი ბრძოლა მე მგონი ეს არის ზოგადად მოგწაგებას მიუხედავად შენ როგორ თვლი როგორია მოგესალმებით ყველას ჯიგრები ხართ რომ მოხვედით როგორც ყოველთვის ო სხვა არაფერს არ ვიცი დავი რაიტოში აი ბიჭია როგორც ვიტყვი ზე ჩემზე აი ბიჭია დავი ბევრი ხალხი ხარ ძალიან მე მგონი აი ნახეთ ყველა ნუ ეხა სპორტია აქ ნახევარიც რაღაცა წვეც მთელი ნახევარი მიასედი ქულა თუ როგორც არის დავი ალბათ ეგრე გადაწყდა ეხა რა რაღაცა აუ მადლობელი ვარ რა მე პირადად ამ ორგანიზაციის ყველაფერი მაგრადასტურებს აი თქვენ როგორი გიყურებთ ეგვში მაგრადასტურება აუ არ ვიცი ვიება მინდოდა რა ბევრი საზრით მოვიგე ბევრი საზრით მოვიგე ბევრი საზრით წავაგე კაროჩე ტვინი რო აღარ მოთხნა მაგრად გაასწორა რა ჯიგრები გაყოფილი ვარ აუ დიდი მადლობა ასეთი ბრძოლისთვის სამაც კილოში გრან-პრის ფინალს დააგვირგვინებს უკვე დიდი ხნის კონფლიქტი აქ გადაწყდება ჩვენი პიტბულის და მეგრელი ხარის კონფლიქტი ჯერ ზამთარში უნდა გადაწყვეტილიყო მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო გადაიდო და ისე მოხდა როგორც ბევრს არ წარმოედგინა კიდე უფრო უკეთესად ამიტომ დიდი სიამოვნებით ამ რინგზე უძახი თორნიკე მეგრელი ხარი სურმავა ფინალურ ორთაბრძოლას ველოდებით თორნიკე სურმავას. სურმავამ დღეს სერვი საკმაოდ საინტერესო გამოვა და 7 სახი დაუხელებლად შედის აი ჩვეულებრივად რა თვითონ ჩვეულებრივი 4 შაბათია დღეს თავისთვის შევა თავის სახით გააკეთებს არ ძაღლდება ისე და შეასრულებს რაცა გასაკეთებელი რა ხო აბა როგორ მოხდება თუ არა ეს ყველაფერი მაგრამ სახის გამომეწყვება ეგეთია სურმავას აღარაც და თორნიკე მეგრელი აქ სურმავა აი ახლა ბევრი უნდა დავაკომენტარო ჩემო ძმაო ძალიან უკვე ისეთი ბრძოლები იწყება რო ჯერ ეს ერთი მაყუც ხოლო თორნიკეს მეტოქე კი ლუკა კახიშვილი ბიტბო სამეგრელოს ძინა უნდა გვერდადგება ესე მაგრამ მეგრელის ძინა უნდა გავშეხრაში კი უკაცრავად ბატონო მეგრელო შეგახსენებთ ბიჭებმა უკვე ჩაატარეს ერთ-ერთი ბრძოლა დღეს და ორივე დროზე ადრე პირველი რაუნდში დაამთავრა კი თან დაპირისპირება აქვს ერთმანეთში დიდი ხანია რა
Ау, питбума პირველი შტაბეთილება ესეთი დატო, არა, იბერა პიტია შევა დაგლიჯავს. ლუკა! პიტბუ! კახიშვილი! ნავამზადოთ ბეჭედი, ვისი იქნება დღეს გამას ბეჭედი? აგი აუცილებელია ეს გოგოლაც რომ გაალამაზოს ხევადელი ატმოსფერო შეიქმნას წრე და პირველი ფინალური ორთაბრძოლა მეგობრებო საკმაოდ დაძაბული აი ეხლა რო ვაკვირდები მებრძოლებს სახეზე ერთი სული აქვთ როდის მოადებენ ერთმანეთს ცხვირფეში ყველაფერს ვაკვირდებოდი საჯმა აუხსნა წესები და პირველი რაუნდი პირველი ფინალური შეტაკება რომელსაც ესე მოუთმენლად დუელოდით დაიწყო პიტბულსა და მეგრელ ხარს შორის პიტბულმა მოიქნია მაგრამ საკმაოდ მარტივად გაეცალა მეგრელი ხარი აი როგორც ხედავთ არ ჩქარობენ ბიჭები მაგრამ გაცვალეს დარტყმა დისტანციაზე საკმაოდ ტკივნეული დარტყმები გაიცვალა და კლინჩზე გადავიდნენ Surmava Pitistina, ამდენ გიუეშენი გიოქვა. Surmava. ძალიან მაგარი მარჯვენა დაკავებით და. ძალიან მაგარი მარჯვენა დაკავებით. როგორ სამინახე? ხანგა კოჩ როგორც მეგრელი. მაგრამ პიტბულიც მაგრად უტევს. Surmava დაუდგა სპორტში. Boxis, boxis. Ligini Surmava ligini. Redaktors mainz atakas. მაგრამ შიშველი მუშტებით მაინც ტკივნეულია. შიშველი მუშტებით არის კი, დაცვაში დაწყების მიგება ძოვის ხელებს. ტოპის მერე ნუ ერთი სუფთად აღსულა და ჩათვალე მოწინააღმდეგე. სორსეუნება თორნიკეს კუთხე რო დადგომა ეგრევე. ამიურა. დადგომა სიკვდილის თავი არის ერთ ადგილას. დაწყების ყველაფერს ნებისმიერ მომხალეს. ძალიან ბევრ დარტყმას მიიღებ და ამ დროს უკვე პიტმა სერიოზული დარტყმები მიაგენა ეხლა ძალიან ბევრი გაითიშეს ეთიკოს უმავას ბრძოლის გამოსტილება ჩანს უკვე აქ ისეთი დარტყმის შემდეგრო ესე ფიუსლის ფილმში მგონია თავი ჯეკი ჩანის ფილმში გძელა ძალიან მაგარი ჯეკი ჩანის წინა ე აი დარტყმების მასის უკვე გამაშინდელი ბრძოლა ჩაატარა როგორც ხედავ მიხვდნენ სამის როგორი ბრძოლა ჭირდება მუშტიკრის სანახაობრივი ერთაბრძოლა პიტბული უფრო აი ქუჩური მოწყობა ჩვენ არ ჩერდები სასწაული პირველი რაუნდი იყო აი აუ ბრაუ ბრაუ აი ეს არის ფინალი მეგობრებო კიდევ შემოვინახავდი ერთი ბრძოლა კიდე წინ მოვს კი ბრძოლაზე დიდი ლაღა ჩემი არჩევა საღამოს ბრძოლისთვის სხვათა შორის ყველა ბრძოლა ერთმანეთზე მაგარი არის და რაღაც ყველა სანახაო გრელით მე არ მახსოვს ესეთი გამა სიმართლე გითხრა თითქმის ყველა გამაზე ვიყავი და იყო ბრძოლები და იყო სანახაური ბრძოლები და დღევანდელ ივენზე ყველა ბრძოლა სანახაობრივი არის სასწაულები ხდება ბრატ ეს არის ეს არის მოძრაობაში დარტყმებს შეტყობა რომ ძალიან ტექნიკური გამოსტილი მებრძოლია ეს იმენაჟილკით მიდის რა სხვათა შორის ხო პიტბულის სტილი უხდება რა ან კაი სტილია ერთმანეთისთვის რა უხდება ბოლერია ის პრო ტექნიკური მებრძოლი ძალიან ამაზე ჩხუბი გამონდა კი სურმავას მე მგონი ყურზე აქვს დაზიანება ორი გაუტყდა შეიძლება ორი გაუტყდა როგორც ჩანს აი გრამდენად შემაწუხებელია აი უკვე რა აიძენება იქ ჩუბის დას ვერაფერს ვერ გახორებულზე გამორიცხულია აი ისე დარტყების გაცვლა პიტბული მისდევს უფრო სწორედ ის მეგრელი ხარი მისდევდა პიტბულს და კლინჩი შეეკრა არ შეიძლება ეს მხარი თუ რა არის ატოჩეს შემდეგ ხო ისე კლინჩი შეიძლება ვაი თან ძალიან შვიდია
აი ერთ ბალსაც აბალანსებს იგი ჟესტას იმში. აი მეგრელ ხარსაც ეგ იგივე შემიძლია ვთქვა თუ დააკვირდები ძალიან შვიდი სახეა, მაგრამ ატაკაზე რო გადადის, შეტევაზე რო გადადის ძალიან აგრესიულია, ძალიან სტრაფია და აი ძალიან მაგარი დარტყა განახორციელა. ელისა მეგრელო შეპარბაცდა. მარჯვენა პირდაპირ მიიღო მეგრელმა ხარმა და ცოტა შეტოტინდა. უნდა აღნიშნო. ვაი! წაგძელებს ხარი ვიტმაიც. კი, სავარაუდოდ მეც შევტოტმანდებოდი ესეთი დარტყის შემდეგ. გაუშვი, სტოპზე გაუშვი. ზიკო, შეშველი მუშტებით არის ბრძოლა. შეშველი მუშტებით არის ბრძოლა და კი, ანუ ერთი სუფთა დარტყმა სწორ ადგილას და ჩათვალე ორ წინააღმდეგე წევს. ანუ სტოპ. ან ნებისმიერ მომენტში როგორი ტესობაც არ უნდა ქონდეს. კი, კი. კი, ერთი დარტყმა წვეთს ყველაფერს ნებისმიერ მომენტში. აქტიურა. სპორტისუარი რა ერთი დარტყმაზე. სტოპ. პიტბულს აქვს ძალიან დიდი ამტანობა. სულ მომ ისეთი დარტყმები გაუტარა. ძალიან ბევრი გაითიშებოდა უკვე. რა მარჩენჩია ხო? ახი რა დარტყმებია ხმები. ხმები როგორი ზე ჭახვის ხმა ის. ბრიუსლის ფილმში მგონია თავი. სტოპ. და ჯეკი ჩანის ფილმში. ძალიან მაგარი ამბავი. ჯეკი ჩანის წინა. ეი, აი დარტყმების ხმა ეხა მეგობრებო აქ ისმის. ძალიან ახლოს. საკმაოდ შესამჩნევია ზეჭები არიან აი. სანახაობრივი ერთაბრძოლა. სტოპ! სტოპ! მეორე რაუნდი და არ ჩერდებია ჩემო. აუშრი. ბრავ, ბრავ, ბრავ. აი ეს არის ფინალი, მეგობრებო. მე კიდევ შემოვინახავდი, ერთი ბრძოლა კიდე წინ გვაქვს, კი. ალიანა ჩემი არჩევანი საღამოს ბრძოლისთვის. სხვათა შორის ყველა ბრძოლა ერთმანეთზე მაგარი არის და რაღაც ყველა სანახაო ეგრელი მე არ მახსოვს ესეთი გამა სიმართლე გითხრა. თითქმის ყველა გამაზე ვიყავი და იყო ბრძოლები და იყო სანახაური ბრძოლები და დღევანდელივენზე ყველა ბრძოლა სანახაობრივი არის. სასწაულები ხდება, ბრატ. ეს არის, ანუ ეს არის ისეთი პროექტი, რომ ადამიანებს ის იმენას სპორტმენია. მეორად უნდა გაიზარდოს ინტერესი ანდონის სანახაობა, ანდონის გულიანი ბიჭები და ანდონის ენტერტეინმენტი ასე ხარისხიანად გაკეთებული. უბრალოდ უნდა დაფასდეს ეს ყველაფერი საქართველოს ხდება. თბილისში ხდება და ბიჭებს საშუალება. დავაი შევიდე. რაც უფრო მეტი გამატარდება, რაც უფრო მეტი გამატარდება, მებრძოლებიც საკმაოდ იზრდებიან. აი მაგარი შეტევა, მეგრელი ხარის განხორციელებით. ძალიან აქტიურად ემუშავება კლინში და პიტბული ვიდრაფი მოსახეიბერა და კი, აი ვერ გამოტაცეს ხელი და პიტბული მეგრელ ხარს ამ მომენტში ძმაო. კი, ხოლა მაგრამ მინუსკულა მინუსკულა რა მინუსკულა რა მოხდა? მე მგონი მიწდება მიცამ საჯმა და გააგრძელა. პიტბული ნახე როგორ იცილებს ხოლმე პირველად ხო ძალიან მაგრა ანუ ამბი ტექნიკაც აქვს რა მაინც რა რაღაცა. მეგრელი ხარი გული ჩანს ბიჭების პროსტა. აი ძალიან მაგარი მარცხენა პირდაპირ ჯები გაუტარა ეხლა სურმავან პიტბულს და კლინჩი ემუშავება აქტიურად. პარაპანის დოლები ვიტირე რა მეგრელი ხარი არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქართველი ბრძოლი დღეიდან ძმაო. ძალიან მაგარი ბიჭები მომდის შემდგომასთან არაცდია ამოსულ პოზერტ მალეც. ძალიან მაგარი ბიჭია საღო ბრავო ბრავო ეფა ეფა ეს ამერ როგორ დავხდება კიდე ხო ეს მეორე მეოთხე წინას ხო მეგრელი ხალი საკმაო მობილიზებული შედის კონი პიც ცოტა დაღმილობა დაიწყო კიდევ ერთი მინუს გულა ეფაში დარტყმის გამო კიდევ ერთი მინუს გულა იყო ზიკო აკატარა გაუგებრობა. ო მეგრელი ეგრევე შევიდა მეგრულა. სტოპ. გაუშვი. გაიწია.
I'm Harry Temushawa, Akhtiurat Pitbulli. Magram, Chota Pitbulli Daigala, Memgoni, Magram, Mainz Tilos, Tarko Bishemo Brunos, Magram, Echa, Tachel Likos, Megril Harsta, Magari Memzoli, არ ვიცი. უდაო ჩემთვის ესა ზოლის საღამო. მაგრამ ყველა აი ყველა ბძოლის მერე მგონია რომ ამის მერე რაღა უნდა იყოს და მერე შემდეგი ბძოლა იქნება. მე ვარ ძმა. ეს რა ხდება? საერთოდ სად ვარ? რა ვინიგებს, რა ვინაგებს? ეგ ხა არავის არ ადარდება. ეხა მაინტერესებს მესამე რაუნდში როგორ შეინარჩუნებს. ასე ვთქვათ ის ბრძოლით ხასიათს და ჟიმს, იმიტომ რომ მეგრელ ხარს აშკარად ეთყობა რომ არაფერს არ დათმობს და ისევ მესამე რაუნდში ისევ ხარივით მიაწვევა. მეგრელ ხარს კარგი გამძლეობა აქვს ფათაშორის მისი წინამძღოლებიდან გამომდინარე. ვიცი აი ქუჩაში როა გიმენა გადახლიჩი. გამძლეობას და კი ბევრი ბრძოლა აქვს პიტბულს ქუჩაში ჩატარებული როგორც მაგარი აქვს აშკარად. დიდი გამოცდილება აქვს დაგროვილი. ეხა ახდეს ამ გამოცდილებით პატიშო ულობს ბახვას. მოიცადე სამი რაუნდი უკვე ისე გავერთე რომ უკვე რაუნდები გავერთე რა. შენ გეკითხებოდი მეც გათიშული ვიყავი მე რამდენი რაუნდი იყო. როგორ ჩანს სამი რაუნდი იყო და ეს ხუმი არის აი პროსტა ქულები რო დააკლეს საჯმა მაგან შეიძლება ითამაშოს როლი მაგრამ წინაბრძოლაზეც ეგრე მოხდა რომ მე რაუნდი გარდაუვალი ჩანს რა არ ვიცი ეხა საჯემა რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღონ ბრძოლა ალბათ ჩემი აზრით ისევ და ისევ შეიძლება ვწდებოდე მეგრელმა ხარმა მოიგო თუ არ ჩავთვლით ქულების წარმევას ეს ქულების წარმევა დაან დიდ როლს თამაშობს და ალბათ უფრო სამართლიანი იქნება აი კომენტი აი სულ ამახსოვს აი ხედავ როგორი სანახაობრივი ორთაბრძოლა შემოგთავაზეს და კი ანუ ყოველ ჯერზე, ყოველ ახალგაზრდაზე მებრძოლების ლეველი საკმაოდ მაღალი არის და უფრო და უფრო სანახაობრივი ორთაბრძოლებს გვაჩვენებენ. ფაქტია. ისევ და ისევ მინდა აღნიშნო, რომ ძალიან გაოცებული ვარ ამ ივენთით. ბევრ მაგარი ივენტზე ვარ, ნაკოპი PFL-ი, Bellator-ი, UFC. აი შემიძლია თამამად თქვა. თამამად თქვა ძმაო. ესეთი მაგარი ივენთი. განგზლივი კონფლიქტი როგორც იქნა. და 1-2. გადაწყდა. ძალიან მაგარი ივენთი. მართლა უნდა გამოცადოთ რა ყველა ეს უბრალოდ რაც ხდება. მორჩა, მორჩა. მორჩა. ეს განგზლივი კონფლიქტი. განგზლივი კონფლიქტი გადაწყდა უნდა. აბა ნახოთ. აღარ გვაქვს ანუ მეოთხე რა. ოო, პიატიში შემოვიდა. გილაცავთ. პიატიში სტუდიაში მეგობრებო. სანაცვლოა სტუდიაში. 5000 გელა. სამ მაგარ ბძოლი დაკარებას. მისი უდიდებულესო პაპიანტიში ზაშთან და არ დაგავიწყდეს გამას გარდაუვალი ბეჭედი რომელიც და ბეჭედი ოქროსი რომელიც ილომბარდება რამდენად რომ კი ნუ ეგეთი ხო არის რამოდენიმე მეუძობა გააჩერა რომ მოგების შემთხვევაში შეიძლება ეგრევე ლომბარდის კემოკრატავიო მაგრამ უბრალესობით საშტო არ ერთობლივი გადაწყვეტილი აბა ვინ გამარჯვა მოგებულია შახდება. ესეთი ფრივა არც ისა უნდა დაგვაუწყდეს. პირველ რაუნდში როგორი მძიმე ნოკდაუნი გააკეთა. აბარა. მეორე რაუნდში შეფარბაც და მთელი სამეგრელო. მეორე რაუნდში მძიმე ნოკდაუნი გააკეთა.
ეს რატომ გას დაგვაუწყდა ჩვენ? კი, კი, მაგანაც შეიძლება. ანუ რაღაც ხდებოდა ამ ჯგუფში. ნიკელა თავგადასავალი იყო რა, ანუ ფიზიკურად ძართულია რა, რომ ყველაფერი დაიმახსოვრო, რომ ბიტუმეტეს ლაივში რო ამ ემოციებს განიცდი და უბრალოდ იმუხტები. უბრალოდ ჩემთვის განიცადა მეგრულმა ხარმა. ესე მაგარი კამბექი და ესეთი მაგარი ბძოლის დადება, ესეთი მძიმე დათმების შემდეგ არის ძალიან გრამფრიშმაგებული სატარი ჩემი ბეჭედი. მაგარი გამოსტილება არ გაქვს? ამას ვერ მოახერხებ რა, ძალიან რთულია. ხო თქვი, რაც არ უნდა იყოს. ამას ბეჭედს ითხოვს. ვიც არ უნდა იყოს. რანაირი არ უნდა იყოს. აქ რომ მოვა ჩემთან. ინუს კოლემა ალბათ თავისი როლი ითამაშა. ინუს კოლემა ითამაშა ძალიან დიდი როლი. კიდე დიდი მადლობა აი აგერ ჩემ კუთხეში თუ ყველას. ეს კაცი ჩემი თილისმა. ეს კაცი არის ჩემი თილისმა, ისნობრეთ ყველა. ჩემი გამარჯობა ყველა ამ მათგანის დამსახურება ნაწილობრივ. ბრავო. და ნაწილობრივ ჩემი მონდომების ძალების ბულდოგიც იყო. დიდი წვლილი გამას. როდოიჯებს იყო და ყველაფერი ისთვის რომ მოიცე შანსი ამ ყველაფერი ძალიან იყეს და რომ მე ახლოვედი გამაში ძალიან მაგარი ბრძოლა ჩატარდა ძალიან არ მიმიღეს დამბრაკეს ჩხუბი არისიო არისიო ჩხუბიო რა ხნა ძოდნია მადლობა ყველას დიდი გულშემატკივრობისთვის რა არ გითრეშთო ძალიან დიდი სტიმული იყო მთელი ამ დროის განმავლობაში რომ აი ეს სრულიად უცხო ადამიანები და ჩემები ერთად ბალეში გქონდნენ ყველანი რა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას რა, ძალიან დიდი მადლობა. დედა ცალეთ გულში ყველას. მე არ სადარ მივდივარ. მე ისე ამ რინგზე ვრჩები და ისე მივიღებ სპორტსმენებს აქ. Браво, Пинос, ай, зустат ეს სულია, რომელიც ლაპარაკში ისება, რომელიც აღწევინებს ამ დარმატებებს და რომლითაც მიაღწია გამარჯვება ჩემპიონობა და პიატიში. ხო, ბეჭე, აგა შეგინახე. შენ გაიგეთე როგორ მე არ გაიგეთე. აი, ფუტბოლის ტრანსფერი და სასწაულში ეს ბეჭედი შენ და ეს გამოსულება ბექგრაუნდი 5000 ლარი გამაგრად ბზოლა რა გამაგარი მიჩი გუნებრივი მიჩი აქვს როგორ ჩანს და ეს ჟილკა ეს გული და ისეთი რაღაცა აქვს რასაც ვერასწავლია ისები ვერცეთ მომილად ეგრე ან შეიძლება ერთხელ ასწავლო აპერკოტი ასწავლო შეიძლება აი ამ გულ და ამ დუხს რა ვერასწავლო და თამაშის სურმა ფულზე გაქვს იმენა სიგიჟემდე და მაგიტომაც არის დღეს ჩემპიონი ძმა და უკეთია ხელზე ბეჭედი და ჯიბეშია 5000 ლარით მეტი. მიულოცოთ ეს წარმატებები ძმას. გრამპრის ფინალისტი. ბოლებია. დეკა! კარჩი! Know that we undefeated, y'all are beneath them speeds, flying the air equivalents. But his lines are overhead, better check the air for clearance. Call the tower, this is our credit, he the heir apparent. Really, I've never been better, yeah. Legacy, this is forever, huh. All the more times I've been severed, I'm raising the bar, you can go ahead and measure. Prekaris, I'm still in my grave. Masaoks, Samazdaad, Zolazemedi, Chatarabuli, Samagwarul, Okrivshi. Kamas Rinki, Uko Kamas Tiliaks. Prekam Chatara. დაუვიწყარი ბრძოლა თორნიკე სურმავასთან, სადაც გამარჯობა მხოლოდ მეოთხე რაუნდის მეშვეობით მოიგონა და ეს ბრძოლა გამას ისტორიაში ჩაიწერება, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ბრძოლა. ახლა კი ვნახოთ, როგორ გარდნოს თავს ბექა გრან-პრის ფინალში. ბექა კაცივაძე! ახლა კი სპორტსმენი ქუთაისიდან გამოსტილი MMA მებრძოლი ჯორჯან მამლუკ ბერიკა მელაშვილი. კი და ტურნირის წესებით გადავიდა ფინალში. აჰა, მეორე ძმას პროსტა ტექნიკური შეტყობა ჩაეთვალა პირველი. მოწინააღმდეგე არ გამოუცხადა და შესაბამისად აჰა ბერიკას ერთ-ერთი
გახურებულია მეორე დასვენებულია რომელი ყავა სახში ორიგი პიატიშით კარცივაძე არ იქნება მარტივი მეტოქე მელაშვილის იმიტომ რომ როგორც გავიგეთ 50-მდე ბრძოლა აქვს ჩატარებული რამდენი 70-მდე ბრძოლა კრივში ჩატარებული აპლოდისმენტები შევდეთ დელიკას ერთხელ მოე ჩაეჭიდეს კავს და კარგად უყურე ხო კი მზად ვარ მეგობრებო რომისა და თავდაცვის მე ხა უბე ჩემს ახალ ურებ ამ ბრძოლას დავარქვევდი ტექნიკა ხასიათის წინააღმდეგ რაღაც აჰა ბერიკას ძალიან ისეთი მებრძოლი ხასიათი აქვს აი საფუძვი დეონტე ვაილდერის წინააღმდეგ შეიძლება მე სხვათა შორის აი ნავით მომსგავსები ხომ აი საფუძვი დარწმუნებული ხარ ხო ვიც გვისმენ ძალიან გვაინტერესებს ეგ ინფორმაცია და აუცილებელი ხარ ყველაფერი მეტყობა რა ისე ახლა რო დაფიქრდი მსგავსებას მეცხედა წავიდა პირველი რაუნდი მაგარი დარტყები გაცვალეს ბიჭებმა. გაცვალეს პირველი მუშტები. აბა ბერიკა იმზადება შორიდან უყურებს. აი, კარგი დარტყები გაცვალეს ისევ კი. ახლო დისტანციაზე ისეთი აფეთქებები არის, რომ ვერც კი ვასწრებ. ელუისებრი სიჩქარი იქნება ბიჭები მუშტებს. აქტიურად. სტოპ. კლინჩი და აჩერეს საჯი. აი როგორი ტემპი არის, საკმაოდ მაღალი. მე მინდა ბერიკას უბრალოდ კომპლიმენტები უთხრა, იმიტომ რომ ერთი ბრძოლა თან 3 რაუნდიანი თუ არ მახსოვ, თუ სწორად მახსოვ, დღეს უკვე ჩატარებულია მას და მაინც რა ხო ძეა რადუქცია, ბრავო. აქტიურად. კლინჩი შეეკრა ბერიკა, ისე როგორც კი დარტყმები მიიღო. უსერიოზულესი მარჯვენა გავიდა და დავარდნენ მოკოდ ეს არ იყო ნოკდაუნი მე მგონი ეს უბრალოდ ჭიდაობის სახით დაგდება იყო სწორედ ვიცი წესები ალბათ მიდია უკვე აი ნახე ფეხზე ვეღარ ჩერდებიან მოწინააღმდეგეები ხლის აი მე ვასება ეს ბექფისტი რა არა უკვე ისე მორიგი ბექფისტი აქტიურად კეფაში ნუ კეფაში მე რაღაც შეიძლება ბექფისტი არ მომწევა არასდროს აი ცხოვრებისეული ბექფისტი აი მაგარი ოვერჰენდი ბერიკას ახლო დისტანციაზე მიდის მაგარი შეტაკება და აი დააკვირდი როგორი ტექნიკურია ქარცივაძე. იგრძნობა გამოსტილება და ტემპი. ბრავო ბიჭებს, ბრავო. სასხლამდე მივიდა უკვე ბძოლა რაც უფრო საინტერესოს ხდის, რა თქმა უნდა, ყველაფერს. შევიდა ხო? აბარა. ძალიან მაგარი. დამსახურებულად არიან ფინალში. გლადიატორები რა ბიჭები ნამდვილი გლადიატორები და დავი რა. ყველაფერი ეს არის დასაფასებელი. სხვა რიგში ჩვენ ხო ვაფასებთ, მაგრამ ხალხის და მაყურებლის მიმართ, რა იმიტომ რომ ეხლა ბიჭები გასაგებია რომ უყვართ ამის კეთება და ეს შიგნით სულში აქვს, დისკში აქვს, მაგრამ მაინც ასწორებს რა ყველა საქმეს რო აფასებენ და ასეთ რაღაცას რო აკეთებენ, როგორ შეიძლება არ დააფასონ უბრალოდ ელემენტარული ცნობები და აუ ეხა პიატეში მშვენიერი დაფასება აბა დაუფასე როგორ არის ბიჭები თავს კარგი мотиваცია აქვს რთულია რო ესეთი ხალხები მოიზიდო ესეთი მომენტებზე იმიტომ რომ ბილეთების გაყიდვა ისაა საკმაოდ რთული ახლა დაიწყოთ მეორე რაუნდი
ორივე ეთიკოს და ასნერ შეცდომ მოჩუბობენ ორივე მებრძოლი. აი ვერ ხვდები რა ვის რა შეჩევა მის ისე კარგად გძოლა. აი მაგარ ტემში გაცვალეს დარტყმები. და ძალიან მაგარი ნოკდაუნი. ერიკას შესულებით მაგარი ნოკდაუნი. ეს მენა ვიგძენი. სერიოზული. არ უნდა გავიგდო ხო ძინავდები. ხო, აი ლა. აი კრივის გამოსტრივა როგორ ეთყობა. კი, ქარცივაძეს მარტივად გავიდა კუთხიდან. ერთ წერის დატრიალებით და გაეცარა. კეფაში მოხდა ხო დათყო ერიკამელაშვილს. ამოდენიმე კეფაში გატარებ წამი აქვს მას დასასვენებლად და მეტი დრო უნდა და კეფაში მოხდება შეიძლება ხედველობას გაგიფუჭდეს გაგიშიშდეს ყველაფერი და ორიენტაციას დაკარგავს რომ ისე და ისე აღნიშნავ ძალიან საშიშია კეფაში აი ტემპს დააკვირდის იყო როგორ ემუშავება და შედეგი ცახეზე არის ეი ბერიკა უკვე ცივსისხლიანობაზე არის გადასული და მეორე და აქვს უკვე ძალიან კარგ ტაქტიკას ირჩევს ბოქსიორს თოცა ხტებით აი ტაქტიკურ ბოქსი ჩუბობს აი სტრატეგიულად ეჩხუბება დისტანციიდან ის კიდე არასლის არაფერს ან რო შემოდის დისტანციას ამცირებს ფაქტობრივად ბოქსიორს გაძლევს მის დისტანციაზე მუშაობის საშუალებას და აი ძამში და კი და შესაბამისად უფრო ეფექტურიც არის კი და ემს თუ დააკვირდები არ შეცვლილა და აი როგორ კომბინაციებს ცვლიან მებრძოლები ახლა უბრალოდ დარტყმას გავა ფეხი დაუცდა მეორე ვარდება ამ შემთხვევაში დარტყმა არ მოხვედრი უბრალოდ თავისუე დარტყმას გადავა აი ძალიან მაგარი მარცხენა ბაკაო ისევ ბერიკას შესულები და წინ მიიწევს როგორც ხედავთ ასაული ბიჭები ანუ არც ერთ წამს არ უშევს ხელიდან როგორც კი დაინახავს რომ მეტოქე უკან ნაბიჯი გადადგა ეგრევე ცისისხლიდან და ჩეტევაში მიდის წინ აი უკვე კარგად ემუშავება 1-2 და ფეკვისტი და აი მიიწყლია კუთხეში აპერკოტები კორპუსში მუშაობა ბერიკა რა ვიცი მოწოდების სიმაღლეზეა შემიძლია თქვა აი აკვილი უბრალოდ იყო უჭირს უკვე რამდენად და რამდენად უსწრო მოუსწრო ალიანს ადამიანები მიჭებს მაგალი დენიშტეს თუ აკურვეს მაგარი დაძაბული მეორე რაუნდი იყო ძალიან და როგორ იცლება სულ დაიწონა დაიწონა სამაშია ჯოულ ხან ერთი მებრძოლი თითქოს ერთ მებრძოლს მიყავს ბრძოლა შეიძლება და მიდი ხან გამიმე აი სამ ჩემი დედა UFC-ს დედა ორგანიზატორებსაც იგი აპლოდისმენტები რომ შეძლეს რომ ისე დაეჭიფებინათ ესეთი მატჩ-მეიკინგი გაიქეთ. კარგად არიან დაწყლებულები. ძალიან მაგარი დაწყება, ძალიან მაგარი ორგანიზება. საერთოდ გარემოთ ისეთი ასე ვთქვათ, მორგებულია ესეთ საღამოს. რო შემოვედი ქვემოთ აი სადარბაზოც თვითონ ეს განათებაც მოწყობაც ეს რინგის ესეთი მაგარია პირველად მეორე და მესამე და თუჭკინო აი მართლა არ გამომდევა არცეთ იმენს შეფეთება შესაძლებელია შემდეგში რომ მოვიდე დიდი სიამოვნებით მოვალ და რაც არ უნდა გინდეს ბილეთი აუცილებლად გადავიხდი რა მესამე რაუნდის ბოლო დინში აი შეეკრა ისევ ბერიკა გაგძლდა მაგარი ტექნიკური ბიჭები არიან ეს უკვეჭი და ეხა ისი რა მოწევს ბერიკას აი ველანაერ სტრატეგიას იყენებს რომ გამოიგოს ეს ლაი ძალიან ჭკვიანი ბიჭია ძალიან მაგრად ჯუბის სიჭკვიანი იმაშია რომ აი ყველა კარცივაძე გააქტიურდა და საკმაოდ კარგი შეტევა განახორციელა. ბერიკა კონტრშეტევაზე გადმოდის და ისევ კლინჩი.
როგორც UN, როგორც ერთი UNC სერიალი ის ფრაზა და სლოგანი ჟღერს, გამარჯობა ერთადერთი რა არ არის, მაგრამ აი არ მინდა რომ ჩვენი დამთავრდეს ისეთი მაგარი. აი ბერიკა მიიღო ისო კარგი დარტყმა მოხდა საკმაოდ ისევ ყბაში აი როგორც ხედავთ ქარცივაზე აქტიურად ემუშავება. ბერიკა ცისხლიანად მიყვება ბოლომდე და ცდილობს არ მიცეს მუშაობის საშუალება. კი ძალიან მაგარი ოქაბძოლა არის. ეგრე დაგი ნოტრია. მაკე ჰაი აი როგორი დარტყმები მიიღო ეხა ბერიკამ და მაინც ბოლომდე დგას ფეხზე. ეს რა გააკეთა? ვერ მოასწარი დანახვა? სასწაული ბერიკამ. ახო გაბა. ბერიკას შესრულებით ძალიან მაგარი ნოკდაუნი. 6 ფერიტი დადგა ფეხზე. დადგა. ვაუ, წელდება ბჭო. შეიცვალა ისევ, ძალები. და უკვე ბერიკამ სასწაული ოთახძოლა ვიხილეთ მეგობრებო, შოკში ვარ. არ ვიცი რა ვთქვა, მოკლედ ისე იცლებოდა ძალები. იცლებები, მაგრამ ეს იყო თავი ბრწოლა. გაგიჩიტვე! აბარა, ბრავ! ემოციებს ავყევი მეგობრებო, მაგრამ ეს ყველაფერი ამათ ღირდა. ეს იყო შოუ, ეს იყო სანახაობა, ეს იყო ბრწოლა, ეს იყო სისხლი. აი ამაზე ვამბობდი. ბრავო ბიჭებს. ამაზე ვამბობდი, რომ ერთ დარტყმას შეიძლება ყველაფერი შეცვალოს ნებისმიერ მომენტში. ისეთი სპორტი არისო. და დაგივად იმსახურებენ აპლოდისმენტებს. მაუ უმაღლესი დონის. აი, მედი. ეკლიპა. რაო. ბძოლა ბოლომდე. არა, ძმა, იბასრე, აბარა. იჭიდავე, ძმაო. სახო, ბერიკ, სახო, ძმაო. აი, მსახურე ჭიდავ. აბარა, აბარა, ბრაზმო. აი, ნაომარია, ძმა. აბარა, ბიჭები, ნახდათ იმსახურებენ აპლოდისმენტების ქუხილს. გაუჩვევლივ ხმაოს ხვილს! მაღალი ემოციური ფონი არის და რამაგარი ხელები აქვს. კი. კი, ჩვენ ბრავო. ჩვენ თავად. არა, სრული ამ სიტყვაში ნაომარი იყო, მაგრამ რამდენი ბრავო! ასე ჩე საკმაოდ ემოციური არის ბერიკა ზოგადად და ნუ ისეთი სასწაული გამარჯვება მოიპოვა და ეს ბრძოლა წამოიღო. რასაც ხვია. არა, აიწონა, იყო ხან ერთი დავარდა, ხან მეორე დავარდა, მაგრამ ბოლო გადარტყვეტი დარტყმა ბერიკა მიაყენა თან უძლიერესი დარტყმა და მაინც დადგა ის ძმა, მაინც გააგრძელა ბოლომდე ბრძოლა. არა, ბერიკა მომენტიდან დაბრუნება ალბათ ნებისმიერ მეტოქეში შეუძლებელი იყო. ვინაიდან სპორტსმენებმა თავი არ დაინდეს, მით უმეტეს ერთმანეთი. გადავთქვით, რომ ინტერვიუები თავი არ მოაბეზროთ. ამ ბრძოლაში საჯების გადაწყვეტილებით
უბრალოდ კუთხის გადაწყვეტილებით, ვინაიდან პრისახოცი გადმოაგდეს, ტექნიკურ ნოკაუტით მოგებულია ერიკა ქართველი მამლუქი მელაშვილი. აპლოდისმენტები ბექა ქარცვაძეს. აქ არავინ წაგებული არ არის, ყველა მებრძოლები ვართ. დღეს მე უფრო ეს ორი ჩვენ მაგრად მზადებოდი ამ დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა დარბაზ ვარიორს და ჩემ ტრენერს გიგი კუხალაშვილს, ძალიან დიდი მადლობა ჯორჯიკას, ეს ერთი კვირა წონის დასაკრებაში დამეხმარა, 12 კილო დავიკელი ამ შეჯიბრზე. ძალიან მადლობა ჩემ ტრენერებს ქუთაისში, პატა დაკობას და ანელი ვარ ქუთაისიდან, ყველა იცოდეთ. კიდევ ერთი ჩემპიონი გვესდება ვანი და მე მგონი ვანელია. კი, აი ვანელი ვარო. ეს უკეთებაც მამგვანა ხარ? თუ არ ვცდები 21-22 ეს პატარა. ევერ ბძოლაში მე მარცხენა ხელი ვატკინე, მე ვიტკინე თუ როგორ იქნება და მაინც გამოვედი, ძალიან დაღლილი ვიყავი და მაინც გამოვედი და ისთან ვიბრძოლე. ძალიან დიდი მადლობა ეს ჩემთვის. აკეთეს я много научился с этого боя. დიდი გამოცდილება ამოვიღე ამ ჩხუბიდან. ყველა ძალიან დიდი მადლობა რომ გამაში მოხვიდე და ჩვენი ბრძოლები უყურეთ. ჯორჯია მამლუქ. ბერი გარწახვიდე, არ წახვიდე, მთავარი პრიზები გაქვს მისაღები. ბერი და გამას ოქროს ბეჭედს ჩაცვი. მან არ ჩაიტევა ნატკენია. ესე შენ კიდე გველოდება ერთი სარეიტინგო ბრძოლა, სადაც შეხვდებიან ძალიან გამოცდილი სპორტსმენები კრივში, კიკბოქსინგში და ეხლა პირველად გამოცდიან მუშტი კრივს ჩვენს რინგს. დიდი სიამოვნებით და სიამაყით ამ რინგზე ვებადიჟები გამოსდილ სპორტსმენს ლევან იანქაშვილი. ზიკო, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ამ ბრძოლაზე სამ თვეზე მეტი იმუშავა, იმიტომ რომ ბევრი პრობლემა იჩენდა თავს და ვერაფერ შედგა ამ მებრძოლების ბრძოლა, მაგრამ იან ნაკლებად გამოცდილ სპორტსმენს, როგორც კრივში, ასევე კიკბოქსინგში. მაკარ რაკეტა გელენიძე. Don't know just how I'm doing. The silence got them broke cause they know I'm for talking fluent. Got them under the influence, the truest is talking to them. But it's on your ego, bumping to my music, I'm eschewing. I just doing good today, gonna have to get explicit. I got love for rappers like I do for my fucking ex-bitches. And I got that pass, so I'm gonna ask permission if I can kick it. Checking the repertoire, I got that rep on par with the best of you. How is he, asset was tageba da mogeba Ari tzereba mis profesional karriera. I was a sari tigom dola tzereba mis profesional. Ჩვენ რეკორდი და ის ჩება ყოველთვის.
ასაგები არის ამ ძოლასაც ველოდი ამ შემთხვევაში როგორც სპორტსმენი როგორც თუ გამასრინგზე არის დებიუტანტი არა ბრძოლებისთვის უკვე ვეტერანები არიან რამოდენიმე გზის ამიტომ აქ ხანძარი გაჩნდება სულ რამოდენიმე ტანში ნახარ გელენიძე გააგზელებ და ეს შესვლა ეგეთი ვიცი რიცხვი ბრავო ბაქო ნახო დაბა როგორი ბძოლა გველის ეს ბოლო ბძოლა რა გვონდა ის ამ გამოს დებიუტი აპლოდი გამაფერნაში დებიუტი არის კი ბოქსში აქ და კიკბოქსში მეორე ბძოლა ჩატარება კი MMA-შიც რამოდენიმე სამოყარულო შეჯიბრში მიიღო მონაწილეობა საქართველოში მოიპოვა გამარჯვებები სალამ სალამ ჩვენ აქეთ დიჯეებს გავდით პირველი რაუნდი პირველი რაუნდის დასაწყისი დაბაი ბაქარმა მაგარი ოვერჰენდი გაუტარა მოწინააღმდეგეს კიდევ გაამეორა ოვერჰენდი როგორც ხედავთ საკმაოდ ძაბავს მოწინააღმდეგეს და კარგად მოძრაობს მაგრამ ძალიან მაგარი აპერკოტით ნოკდაუნი ბაქარმა ძალიან მაგრა და ის ნოკდაუნი ო აპერკოტით სამცხაროც ცუდი მაგრამ ნახოთ როგორ დაბრუნება შემოგთავაზებს აი როგორ შედავთ საკმაოდ დაძაბული და აქტიური არის ორივე ის მოძრაობები აქ ბაქარს კი აშკარად ეთყობა რომ კარგი გამოს კარგი სკილები აქვს და გამოსტილება აქვს კი ორივე მებრძოლი საკმაოდ გამოსტილი არის და ეს კომბინაციები არ არის მათთვის ახალი ამბავი ბოქსიდან კიკბოქსიდან რო გადმოდიხარ პატარა ხელთათმანები ბრძოლა საკმაოდ რთულია და ჭირდება გამოსტილება რა სოზნა რო გადმოხვიდი ამ სპორტიდან დაცვა სხვანაირია დისტანცია სხვანაირია და აი ის მაგიტომაც ბაქარი ატარებს ეხა ამ დარტყმებს იმიტომ რომ მიჩეულია დიდ ხელთათმანებს კი ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი ბრძოლა მინდის. ისეთ ტემპში ხდება ზიკო ეს ყველაფერი რომ ბებძოლეს თავი შეკავება უჭირთ დარტყმების შემდეგ ბალანსის შესანარჩუნებლად აი როგორც ხედავ ეხა ის მოძრაობები რასაც ბაქარი აკეთებს და ხელს უჩვენებს ზოგადად მოწინააღმდეგეს ზაბავს ხო ესეთი მოძრაობები ეხა ბაქარმა მგონი ცოტა დაიცადოს ტემპი დააგდოს და აღიდგინოს ბოლომდე თავისი ენერგიები კარგი იქნება აქტიურად აქტიურად იანკოშვილი საკმაოდ აქტიურად ემუშავება როგორც ხედავ აი პირდაპირ ღია დარტყმებს შევიდნენ ახლა ერთმანეთთან და ძალიან ბევრი დარტყმა გაცვალეს კიდევ კარგი რომელიმე ესეთი დარტყმა არისო ბრმა და არ გაატარა რომელიმე მებრძოლი ერთმანეთზე უკეთესია და დაძაბული კი პირველი რაუნდი ეი მაგარი დაძაბული პირველი რაუნდი იყო. ყველა ბძოლა თავისებურად. აი თავისი კვალი დატოვა დღევანდელ საღამოზეც, გამას ისტორიაზეც და საერთოდ რა. ისეთი ბძოლები მიწა. მემძოლების ხეულზეც. არ ვაცლიან უბრალოდ აბოსიტის საშუალებას ვლები. ერთი მაგარი ბძოლა და ეგრევე მეორე მაგარი ბძოლა. მე ეგრევე მესამე მაგარი ბძოლა და რა ხდება ბიჭებო? ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ ადამიანები ხართ და ყველა აუყევით აქ ემოციებს და ლაპარაკი გავუწევდა, მაგრამ ყველაფერი საბოლოო ჯამში მადლობა პირველ რიგში ორგანიზატორებს მინდა გადაუხადო რა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ესეთი შოუ შეკრეს ხდები და ესეთი რაღაცა საქართველოში ხდება რა დღეს და ეს აუცილებლად განვითარდება და უფრო და უფრო მაგარი, აი როცა არ გჯერა რომ ერთ ეხა მაგარი ბძოლა და ამაზე მაგარი რა უნდა იყოს და შემდეგი ბძოლა, ხო არ გჯერა რომ ასეთი მაგარი ივენტია და ამაზე მაგარი რა უნდა იყოს. აი შემდეგი ივენტი ხიდი ამაზე მაგარი იქნება. იმის შემდეგი ივენტი ხიდი ამაზე მაგარი იქნება და მაგარზე მაგარი არ დაიქნება. ბრავო ბიჭებს და წარმატებები დაიწყო მე. წავიდა მეორე რაუნდი, მე ისო დაძაბული ვარ ზიკო და ჯიუნა სიმართლე გითხრათ. ყოველ წამ შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი. კი.
ისეთი სტრაფები არის ან ორივე წონიდან გამომდინარე წამებში ხდება გადაწყვეტილების მიღება და დარტყმების გაცვლა. მეტყობად ბიჭებო, რომ აი იციან რა და ტაქტიკურად და სტრატეგიულად უძგებიან რა ამ ყველაფერს. გამოცდილება იგრძნობა ამ მებრძოლებში რა. არჩქარობენ, ემზადებიან, ამზადებენ ყველა დარტყმას, მაგრამ დარტყმის დრო როცა დგება, უკვე ამზადებენ და აი კონტრშეტევას ეუბნება. ამ ყველაფერს ბრავო. აქტიურად. სახეში მეგობრო შეიძლება იდაყვი სახეში არ შეიძლება იდაყვი აკძალული მეთი არის წარბი გასხდა აქ ერთი წარბი უკვე სისხლი აი სისხლი რო არის ხობე მერე უკვე ბძოლა იწება მეგობრებო აი მან იწება იანკოშვილი ძირითადად კონტრშეტევებს ელოდება ხო ზიკო და ფილმს რო დაიჭიროს ბაქარ მითმედეს პირველ რაუნდში ისეთი დარტყმები რო გაუტარა ეხა უფრო მეტი იმედი აქვს რო ისევ დაიჭერს ხო ანუ კონტრშეტევით აი თითქმის დარტყმა არ გაუშვია ხო ანუ კონტრშეტავაზე არის თლიანად ბაქარი ქულები უსწრებს ჩემი აზრით აი კარგი გაუტარა ძალიან ბაქარმა აქტიურად და ძალიან მაგრად დაიწყო აი როგორ ტემში მუშაობენ კლინჩი ხარი ბაკავი დარტყმები საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენეს ერთმანეთს ძალიან მაგარი ბიჭები არიან. კი, ბაქარი მაგრად მოძრაობს, როგორც ხედავ. დაცვა აქვს, ძალიან მომწონს. უძლიერესი აცილებების ტექნიკა იყო, აი. აი, ისევ ღია დარტყმებში გაცვლა. უფრო სწორედ, ისევ გაცვლა და ღია დარტყმების მიღება, აი, როგორც ხედავთ. მეორე რაუნდის ასასრული ამასობაში და იმდენად დაძაბული რაუნდი იყო გავიყინე არც კი მქონდა ამე ველოდები ახლა რაღაც მოხდება ახლა რაღაც მოხდება ზიკო ეს ხო არ მიანიჭებდი ჯერჯერობით ამ გზავაში პირატესობას თუ ყავთ ანუ ვარიანტი თუ არსებობს ძალიან ახლო ბძოლა. ბაქარი უფრო აქტიურია, უფრო შემტევია, მაგრამ პირველი ასე ვთქვათ, ნოკდაუნს თუ არ ჩავთვლით, ალბათ ბაქარი უფრო აქტიურია და უფრო წინ არის ქულებით, მაგრამ ის ნოკდაუნი ძალიან ბევრ ამ ეს ქულს და ალბათ უთანაბრებს ბაქარის აქტიურობას. ციკორ არჩევას მიცემდი ბაქარს. ბაქარმა ალბათ უფრო არ ვიცი მაგალითად გიქრა რა თქვა, მაგრამ ვესტებოდი ალბათ უფრო ერთჯერადი დარტყმებით მემუშავა, იმიტომ რომ უფრო მე ჩემი სისწრაფე. ხო. სისწრაფე და სწორედ 1-2 დარტყმა მაქსიმუმ. კი ბატონო. კომბინაციებს, ძელ კომბინაციებს არ გავაკეთებდი რა, იმიტომ რომ თვითონაც მიჩვეული რო არ არის, პატარა ხელთან მანებს. შესაბამისად უფრო მეტი შანსია რომ დარტყმა გაატაროს. ამიტომ თითო კომბინაციები თუ დააკვირდები ძალიან სწრაფია ბაქარი და აი მესამე რაუნდშიც საკმაოდ აქტიურად მიდის ისევ ახალ დისტანციაზე. დარტყმების გაცვლა და დამში 1-2 იანკოშვილის კუთხე საკმაოდ აქტიურობს სეკუნდანტების გაზრდას. უფრო მაგარი ამტანობა აქვს. ვერ გძნობს დარტყმებს, ძალიან კარგი ამტანობა. კი, ძალიან მაგარი ბიჭი ჩანს. პირველი დარტყმაც ძალიან ძლიერი დარტყმა გაატარა და საერთოდ ვერ იგრძნო. ეს ძალიან დიდი პლუსია მეძოლისთვისაც. ძალიან კაი ჯები გავიდა ეხა. და დგას უფრო ერთ ადგილზე და ამ ინახავს ენერგიას. და როცა ატაკაზე გადადის, შეტევაზე გადადის, არ ჩერდება. აი ძალიან მაგარი დარტყმები გაუტარა ეხა ბაქარს იანკოშვილმა, მაგრამ ბაქარიც პასუხობს და კლინჩი შეეკრა, როგორც ხედავ, მაგრამ კუთხეში მაგარი დარტყმები მიიღო ბაქარმა და ბაქარმაც ამდენი დარტყმის შემდეგ ისევ ბრძოლით უნარიანია და ესე ტემპში აგრძელებს ბრძოლას, აქ მეტყველებს მის ტექნიკაზე, გამძლეობაზე და პროფესიონალიზმზე. ძალიან მაგარი მებრძოლები არიან ორი.
აი ხა ბაქარმა ძალიან მაგარი ოვერჰენდი გაუტარა. კი, ემუშავება ორივე სართულზე. ისევ და ისევ იაკობაშვილის გამძლეობა ჩანს აქ. კაპი გამოვარდა მე მგონი. კაპი ამოვარდა, ხო? არ ვიცი, ხო. კი, აგე. და კაპის გარეშე გააგრძელა. ჰიგიენის ძვის ხელა ჩეულებრივად დაიკიდა კაპიო გამოვარდა და გააგრძელა. ისევ ახლო დისტანციაზე მიდის დარტყმების გაცვლა და თითქოს მიდის ხო დარტყმები იანკაშვილის დარტყმები მიზნამდე. იანკაშვილი ალბათ ეს 10-დან 65 უტარდა. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. ეს რაუნდი აშკარად იანკოშვილის ინიციატივით მიმდინარეობდა. სერიოზული დარტყმებია, რაოდენობა დარტყმების ასკალარია. ძალიან მაგარი ბრძოლა. აბა რა მოხდება, ნახოთ. გული მიფანს ქალებს. ჩემი შტაბეჭილება სუბიექტური რომ ანუ იანკოშვილა ამ რაუნდში მესამე რაუნდში გადადგა. ა ვასრულებ ჩემპიონებს. როგორი იყო? აგრეს ბძელასი 25 კილო კატეგორიაში საჯების გადაწყვეტილებით მოგებულია რევან იანკოშვილი. ორივე სპორტსმენს სულაცავ უმაგრეს ბრძოლის შეტარებას. ასეთი დებიუტი უმაგრესია გამაზე. ლევან, გაგვიზიარე შენი გრძნობები. პირდაპირ ვიტყვი ყველას დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა გამას ესეთი მაგარი შეჯიბრისთვის. ჯიგრები ხართ ყველა. დიდი მადლობა ყველას მომბრძანებისთვის. ეს იყო ბოლო ბრძოლა. ჩვენი შემდეგი შეჯიბრი იქნება 19 ოქტომბერს. არ გამოტოვოთ წინ კიდე უფრო მაგარი რაღაცეები გველის.